მშვიდობისა პირდაპირ ეთერშია რეაქცია, რომელსაც ყოველ პარასკევს წარმოგიდგენთ მე, ჟურნალისტი ინგა გრიგოლია. მოგესალმებით ყველას, ვინც გვიყურებთ საქართველოში და საქართველოს ფარგლებს გარეთ. სკანდალური რეისი 930 თბილისი მოსკოვი. ქართველი მომღერლების გამგზავრებას რუსეთის დედაქალაქში თვითმფრინავის აფრენისთანავე დიდი ეროვნული ვნებათა ღელვა მოჰყვა. ამ ფაქტის მიმართ უგრილი საქართველოში თითქმის არავინ დარჩენილა. ბევრი წლის შემდეგ ისინი მოსკოვში ჩავიდნენ და იმღერეს. მოსკოვური გასტროლების ინტრიგა, კონცერტი ოკუპანტისთვის თუ ხელოვანის თავისუფალი არჩევანი. რუსეთი არის ოკუპანტი და იქ მღერი ხარ, ეს არის ქართველი ერისთვის მტკივნეული. რატომ მოჰყვა ქართველი ვარსკვლავების ნამღერს ამხელა აგრესია? იმიტომ რომ მოსკოვური თბილისობა ოკუპანტისთვის მოწყობილ კონცერტად ჩაითვალა, იმიტომ რომ დამფინანსებელი მიხეილ ხუბუტია იყო, თუ იმიტომ რომ ყველაზე მოულოდნელად ამ კონცერტის მთავარი გმირები სააკაშვილის ხელისუფლებასთან დაახლოებული მომღერლები აღმოჩნდნენ. ლელა წურწუმია, ნინი ბადურაშვილი და ნინო ჩხეიძე მოსკოვში. მოსკოვური თბილისობა და თბილისური პროტესტი. უნდა ჩადიოდნენ თუ არა ქართველი მომღერლები რუსეთის დედაქალაქში და ნიშნავს თუ არა იქ სიმღერა მაინც და მაინც პუტინის შეკვეთილ კონცერტს. გვიყურეთ დღეს საღამო საათზე ყველანი ერთად რეაქციაში ვიკრიბებით. დღეს რეაქციას ბევრი სტუმარი ეყოლება. დღეს ერთად უნდა გავარკვიოთ, როგორ ხვდებიან საქართველოში ოკუპანტ ქვეყანაში სიმღერას. დღეს რეაქციაში მწვავე დებატები გველოდება სტუმრები თბილისიდან, პირდაპირი ჩართვები მოსკოვიდან. ყველა კითხვა და ყველა პასუხი ვიწყებთ საღამო საათზე ჰანგებში გაბნეული პატრიოტიზმი. უნდა მართავდნენ თუ არა კონცერტებს ქართველები რუსეთის დედაქალაქში. ეს იქნება ჩვენი დღევანდელი ინტერაქტივი დარეკეთ ჯარი უფასოა. ასევე გამოგვიგზავნეთ თქვენი მოსაზრებები ჩვენს Facebook გვერდზე, სახელწოდებით რეაქცია და ეს შეტყობინებები მთელი გადაცემის განმავლობაში გავა პირდაპირ ეთერში. თემა, რომელიც მთელი კვირის განმავლობაში საზოგადოების განხილვის მთავარი საკითხი იყო მოსკოვური თბილისობა და იქ ჩასული ქართველი ვარსკვლავები, რომელთა ნამღერს დიდი ვნებათა ღელვა მოჰყვა. შეფასებები რადიკალური ან მკვეთრად ნეგატიური, ან ცალსახად მხარდასაჭერი. პატრიოტიზმი თუ ფსევდოპატრიოტიზმი, რას უკავშირებთ იმ აგრესიას, რაც ლელა წურწუმიას, ნინო ჩხეიძის, ნინი ბადურაშვილის ფრანის ჩასვლას მოჰყვა რუსეთის დედაქალაქში? რაში იყო პრობლემა? იმაში, რომ მათი ვიზიტის მასპინძელი მიხეილ ხუბუტია იყო, თუ იმაში, რომ კონცერტი ოკუპანტ ქვეყანაში გაიმართა? მოსკოვიდან პირველი ჩართვა მიხეილ ხუბუტიასთან რამდენიმე წუთში გვექნება. მანამდე კი ვიწყებთ რეაქციის სტუდიით. დღეს მოსკოვურ თბილისობაზე ვდებატობთ. ძალიან ბევრი სტუმარი გვყავს სტუდიაში, პირდაპირი ჩართვები მოსკოვიდან. მაშ ასე დავიწყოთ თბილისიდან წასული მომღერლები აცხადებენ, რომ მათ ქართული დიასპორისთვის იმღერეს და არა ოკუპანტისთვის. რამ გამოიწვია აგრესია? დათო ოქიტაშვილს დაუსვამ პირველ შეკითხვას, აქვე მივესალმებით ჩვენს აუდიტორიას. ძალიან დიდი მადლობა, რომ იღებთ მონაწილეობას გადაცემაში. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები. დავიწყოთ, დათო, გისმენთ. თქვენ განაცხადეთ, რომ ეს არის მიუღებელი, იმიტომ რომ არ შეიძლება ოკუპანტი ქვეყნისთვის სიმღერა. დაახლოებით ასეთი იყო თქვენი განცხადების პათოსი რა სიტყვით? მოგესალმებით. დიალოგის წინააღმდეგი აბსოლუტურად არავინ არ არის, მაგრამ როდესაც 9 წლის განმავლობაში ის ადამიანები, რომლებიც იყვნენ რუსეთში წასულები, თავიანთ კოლეგების მიმართ სხვანაირი დამოკიდებულება ქონდა. მე ახლა რამდენიც არ უნდა ვილაპარაკოთ აქ სტუდიაში მჯდომე ადამიანებმა, თქვენ ხედავთ რა ხდება სოციალურ ქსელში, იმიტომ რომ ქართული ხალხი დაიბნა. როდესაც წინამთავრობა ლანძღავდა ნანი ბრეგვაძეს, ლანძღავდა პაატა ბურჭულაძეს, ლანძღავდა ერისიონს, ასე შემდეგ და ასე შემდეგ და შენ ჩადიხარ და აკეთებ ანალოგიურს, აი ეს არის უბედურება, თორე მეტი კი არაფერი. არავინ არ არის დიალოგის წინააღმდეგი, არავინ არ არის ღონისძიებების ჩატარების, მაგრამ ხალხი დაიბნა, როდესაც შენ 9 წლის განმავლობაში იძახი, რომ რუსეთი ოკუპანტია და იქ ჩადიხარ. შენ ვინ? დამიკონკრეტე თუ შეიძლება. ნუ არ მინდა ეხლა, იქ არა, უნდა დავაკონკრეტე, არ მინდა რას წინამთავრობა ხო ამას აკეთებდა და ის კოლეგ ვინმე გინახიათ, ლიზა ბაგრატიონი, მაია ჯაბუა, თამრიკო წოხონელიძე, აბსოლუტურად ამოშლილი იყო ყველა ღონისძიებებიდან. აგერ ზის კიდე ის ადამიანები მარცხენა ფლანგზე. მე სხვა რაღაცას ვიძახი. დღევანდელმა მთავრობამ 26 მაისს უთხრა მომღერლებს, რომ აკეთეთ თქვენი საქმე და ისინი არასოდეს არ შეერევიან, შენ იქ არ წახვიდე, შენ იქ არ იმღერე. არ ყოფს იმიანად და ამიანად. აი ეს არის მაშ უბედურება. ვისთან გაქვთ თქვენ დათო ჩვენ გვაქვს პრეტენზია გვაქვს იმასთან, რომ ამ ადამიანებს არ უნდა გადაედგათ ეს ნაბიჯი. ადამიანებს, ანუ იმ ვარსკვლავებს, რომლებიც ჩავიდნენ და მოსკოვში მღეროდნენ. იმიტომ რომ ყველაზე დიდი. სიყვარული მათ ხალხისგან აქვთ და ხალხის წინააღმდეგ როდესაც წახვალ, მე არ მგონი არც ერთი პოლიტიკოსი და არც ერთი მომღერალმა თავისი კარიერა გააგრძელოს. მე ისინი დღეს მეცოდებიან, იმიტომ რომ სრულიად საქართველო დღეს მათ წინააღმდეგ ილანძღება და ლანძღავს. არ შეიძლება შენი ერის წინააღმდეგ წახვიდე. თქვენ ფიქრობთ, რომ ისინი ერის წინააღმდეგ ძალიან რადიკალური ხო არ არა ვარ მე რადიკალური, იმიტომ რომ ეს ესეა. კარგით, იურა მეჩეთოვს მიეცით თუ შეიძლება მიკროფონი, რა სიტყვით თქვენ? ხალხის წინააღმდეგ წასვლა შეფასება მოვ ჩვენ სოციალური ქსელების მნიშვნელობას. რა ვითარი სრულიად საქართველო არ არის ჩართული. სრულიად საქართველო გაუბედურებული, სრულიად საქართველო ფიქრობს იმაზე, როგორ იცხოვროს და ხვალ რით არჩინოს საკუთარი თავი. და სულ არ აწუხებს ეს სიგიჟე, რაშიც ჩვენ ახლა გაგვახვიეს და ამდენი დრო და ხარჯი ახლა მესმის თქვენი გადაცემა და ძინ პატივს თქვენ გადაცემას, მაგრამ ეს პრობლემა საერთოდ აიმსახურებს ამდენ იმას. მაშ რატომ მოხვედით სტუმრად? თუ ფიქრობთ, რომ ეს სიგიჟეა და არ იმსახურებს? სიგიჟეა, იმიტომ რომ მე არ ვთვლი, რომ ეს სიგიჟეა, იმიტომ რომ ეს იყო ტოპ ათეულის პირველი თემა, მთავარი გასაგებია, მაგრამ შოუ ბიზნესის წარმოადგენლები რა ისინი ხელოვანები, თქვენ იცით ხელოვანი რას ნიშნავს, სულ სხვა რამეს ნიშნავს, ხელოვანს აქვს უბრალოდ მე გეკითხები ხელოვნური რატომ გონიათ და შოუ ბიზნესის წარმოადგენელს რა პოზიცია უნდა ქონდეს? ხან იქ იმღერებს, ხან აქ იმღერებს, ასე აბსოლუტურად ნორმალურია. მათ ვერც მოსთხოვ მაგათ. კოკასაში და რაც არის ის რა უნდა მოსთხოვ მაგათ სხვა და იმიტომ ეს არაფერი პრობლემა არ არის, ჩემთვის არ შეიქმნა არავითარი, წავიდნენ, კარგი, არ წასულიყვნენ, ისიც კარგი, არაფერი პრობლემა არ არის მან და ერისვრი რომ მიდიოდა და სამშობლოს მოღალატედ გამოაცხადეს და ჯემალ ჭკუასელს ინფარქტმა დარტყეს ნორმალურია. ჯემალ ჭკუასელი ცოტა ხანში პირდაპირ ეთერში ის უნდა წავიდეს და ის არ უნდა წავიდეს, რატო ამ ხალხს გამაგებინეთ? ნუ გამოაცხადებთ, ნუ ჩავარდებით ასეთ საგიჟეთში, იმიტომ საგიჟეთი იქ ცხოვრობს ეხლა 700 000 ქართველი. ჩემო კარგებო და სადამ თავად მოსკოვში ერთი 300 000 ქართველი ცხოვრობს. 9 წელია იქ ცხოვრობდნენ და ადრე რომ მიდიოდნენ მოღალატეები იყვნენ, ეხლა შეიძლება წასვლა? მე ვერ ვხედავ პრობლემას საერთოდ, ვერ ვხედავ ამ გაღიზიანებას თქვენგან, ვერ ვხედავ რატომ სრულიად საქართველო არის გაღიზიანებული, ამასაც ვერ ვხედავ საერთოდ, ვერ ვამჩნევ. ამ დარბაზშიც იქნება სულ 10 ადამიანი, 20 ადამიანი, ვინც ამას ასე კატეგორიულად. ანუ თქვენ არ მიიჩნევთ ამას არანაირ პრობლემად და ფიქრობთ, რომ ეს ჰიპერბოლიზაცია, რომ აი მთელი ერის წინააღმდეგ როგორც დათვალ. ეს არის სხვა პრობლემები აწუხებს ჩვენ ქვეყანას, გაცილებით უფრო მწვავე პრობლემები გაწუხებს და ჩვენ გადატანა ყურადღება ხდება ამ ძალიან უმნიშვნელო ფაქტს, რომელიც ეხლა მოხდა. კარგი, დიდი მადლობა. თუ შეიძლება ქალბატონი ირმა ჭოლუკავა გისმენთ და შემდეგ ქალბატონო ხათუნა. მიუღებელია პირადად ჩემთვის ნებისმიერი ფორმით. მაშინ როცა რუსეთი არის ოკუპანტი, ოკუპირებული აქვს საქართველოს ტერიტორიების 20%, ვინც გინდა ჩავიდეს, იმღეროს, იცეკოს, თუნდაც ქართული დიასპორისათვის არის ჩემთვის პირადად არის სამშობლოს ღალატი და ამას მარტო მე არ ვფიქრობ, ძალიან ბევრი ადამიანი ფიქრობს ჩემსავით. რატომ ხომ არ ფიქრობ, რომ ძალიან რადიკალურია ეს შეფასებები? სამშობლოს ღალატი. აბსოლუტურად მე 100%-ით ასე მიმაჩნია და ამით, აი როგორც ეხლა ბატონი იური მეჩიტოვი აცხადებდა, მომავალ თაობას ვრყნით და იცით რას ვასწავლით? დაემონა ოკუპანტს და ოკუპანტის მონობა არის ჩვეულებრივი ფორმა თურმე. კატეგორიულად მიუღებელია ჩემთვის. კარგით, ქალბატონო ხათუნა, რა სიტყვით თქვენ? არ ვიცი, აბა მარტო ჩვენმა მომღერალმა, ნიჭიერმა მომღერლებმა რესტორნებში იმღერონ და ნათლობებში? აბა რა გააკეთონ? მაშინ ბატონი დათოზის აქ რატო გავაგდეთ ეს სამშობლოს მოღალატეა? ბაიჯინეთ თუ არა ქართველმა? ვინ? დათო ხუჯაძეა? ჩემთვის არ არის დათო ხუჯაძე სამშობლოს მოღალატე. მოდით ამ შემთხვევაში. ნებისმიერი ადამიანი ვინც ჩავა იქ და იმღერებს, ვიცი. მოკლედ ეხლავე გადმოვალ მაგ. სამშობლოს ღალატი უფრო სულ სხვა რაღაცა არის, ვიდრე რომ ხელოვანი ადამიანი წავიდეს და გაიტანოს შენი კულტურა, შენი ნიჭი და მაშინ რა ეუბნებით თქვენ ერის სახე. მაშინ რას ეუბნებით თქვენ იმ ადამიანების ოჯახებს? 170 ადამიანი არის ოფიციალური სამხედრო არის დაღუპული 2020 მაგათ არ დაუღუპიათ, ხელოვნებს არ დაუღუპიათ. ქალბატონო მოდი დათოს მივცემ მიკროფონს თუ შეიძლება. დიახ, გისმენთ. არის კატეგორია ხალხის ეხლა როგორც მე მხედავ, რომ სამშობლოს ღალატს და თავიანთ პირად ინტერესებს და ამბიციებს ერთმანეთში ურევენ. დავიწყებთ იქიდან, რომ ის ხალხი, ვინც იქ ცხოვრობენ, ისინიც არიან ქართველები. და არ შეიძლება ასე საუბარი, რომ ესენი არიან ყველანი მოღალატეები. და მე უბრალოდ ის ვერ გამიგია, რომ აი ჯერ ერთი რატომ უნდა გადაწყვიტოს ვიღაცამ მე ან ვინმე აი ჩემი კოლეგა სად წავიდეს, როგორ წავიდეს, როგორ ჩამოვიდეს. თქვენ მიიღეთ მონაწილეობა ან სიმღერის ჩაწერაში, ან ღამეები ათენეთ, ან თუ რა. რატო წყვიტავთ თქვენ ჩვენს მაგივრად რაღაცეებს? არის გასაგები ეხლა ის ეხლა ერთი წუთით ლიზა თუ შეიძლება რეპლიკისთვის და ეხლა ვიღაცებზე არის აქ რაღაც გათვლებები. მაგრამ მთლიანობაში ასე არ შეიძლება საუბარი ხალხზე. დათო თქვენ რო ჩვენი პროფესია. კარგი, დიდი მადლობა რეპლიკისთვის და შემდეგ ლიზას და მე მაგიდასთან დავსვავ პირველ შეკითხვას, ისევ მოგიბრუნდებით ცოტა ხანში. დიახ. მე არავის არაფერში არ ვადანაშაულებ, უბრალოდ ვაფიქსირებ ჩემ პოზიციას, რომ ჩემთვის არის კატეგორიულად მიუღებელი ოკუპანტის ქვეყანაში ცეკვა თამაში ნებისმიერი სახით. ეს ცეკვა თამაში არ არის, ეს არის ხელოვანი ადამიანი და ხელოვან ჩვენ მივდივართ ომში და იქ ვთამაშობთ, მიდიან მომღერლები და მღერიან ომში. ჩვენ ესე იგი ერის მოღალატეები ვართ, არა ვართ ჩვენ ერის მოღალატეები. ნიჭიერები არიან და მე პირიქით ამაყი ვარ, რომ ქართველი მიდის და მღერის ზუსტად აი ოკუპანტული ფორმა და მოსაწუნი და თუნდაც პუტინისთვის ემღერა და პუტინის დაკვეთა ყოფილიყო, ესენი ვალდებულებიც არიან. რაში არიან ვალდებულები, რომ პუტინის დაკვეთით? არა, ნუ ეხლა მე ცუდად გამომივიდა ეს, რომ პუტინის, რა თქმა უნდა ბრჭყალებში, მაგრამ თუ მიიწვევს ხელოვანს, პოლიტიკა აბსოლუტურად ცუდ სხვა რაღაცა არის და ხელოვნება აბსოლუტურად ცუდ სხვა რაღაცა არის. კი ბატონო. და ეს არაფერი ეროვნული ინტერესი. კარგით, ლიზა გისმენთ და მე აქე დავსვავ პირველ შეკითხვას მაგიდას. ამერიკელებთან კარგად მივდიხარ და კარგად წინ გიცაობთ იქა. აბა იქ წასულიყვნენ თუ იტყოდით მაგათ. დიდი მადლობა, გისმენთ. შეიძლება, მხოლოდ ჩემს პირად პოზიციას გამოვხატავ. რა თქმა უნდა, ისინი არ არიან მოღალატეები, არც ქვეყნის მტრები არ არიან ზუსტად ისევე, როგორც არ იყვნენ მოღალატეები, არც ლიზა ბაგრატიონი, არც ნანი ბრეგვადე და არც ის ადამიანები, ვინც რუსეთში დადიოდნენ. მაგრამ ჩვენ ყველანი ვართ პირველ რიგში მოქალაქეები. ჩემი მოქალაქის სინდისი მე მკარნახობს, წავიდე თუ არ წავიდე. ჟურნალისტებთანაც მოვიდა მოწვევა, მოსკოვში გასეირნება და იქ დუმის დეპუტატებთან შეხვედრა. ძალიან მინდა მოსკოვში წასვლა, იმიტომ რომ იქ ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი ცხოვრობს, მაგრამ მე არ წავალ, იმიტომ რომ იქ რო შევხვდები იმ ადამიანებს, მერე შემდეგ მე უკვე ჩემი თავისუფალი პოზიცია ვეღარ გასეირნება და დუმის დეპუტატებთან შეხვედრა რას ნიშნავს? გასეირნება ერთი წუთით, არა, მე ჟურნალისტი ვარ და რომ მომეცე საშუალება რომ ჩავიდე და ჩავწერო იმ ქვეყნის თუნდაც პირველი პირი ან რომელიმე პოლიტიკოსი, ეს გასეირნება ალბათ ჟურნალისტის შემთხვევაში არ არის, ხო? გასეირნება ამ შემთხვევაში არის ბრჭყალებში, მაგრამ ეს იყო იმისთვის ზუსტად გაკეთებული ეს მოწვევა, რომ ესე ვთქვათ, მოვთაფლოთ ქართველი ჟურნალისტები, ანუ კარგად გავასეირნოთ, ვასიამოვნოთ, რომ შემდეგ ისინი იყვნენ უფრო ლიბერალურები ჩვენსადმი. ეს იყო ესეთი კონტექსტი, მაგრამ დავუბრუნდეთ თემას. მე მინდა ისევ აი ამ ჩემი მოქალაქის პოზიციას დავუბრუნდე, რომ მე არ წავიდოდი, იმიტომ რომ რო წასულიყვნენ, თუნდაც კორპორატივზე გამოსასვლელად ან არ ვიცი, ქორწილში ან სადღაც კერძოდ ალბათ კონცერტით, უფრო გავამართლებდი, იმიტომ რომ მომღერლის შემოსავალი არის მისი კონცერტი და სასიმღერო კარიერა. მაგრამ როდესაც მიდიხარ ხუბუტიას, არ დაგიმალავთ და ჩემთვის ეს არის პუტინის შისტიორკა, აი ხუბუტიასთან და მისნაირებთან რომ მიდიხარ, ხო, მათი მოწვევით, უკვე ჩემთვის აბსოლუტურად მიუღებელია და მე ვფიქრობ, რომ ბევრი არ მალავს ეს ადამიანი, რომ ის არის ქომაგი პუტინის, აი ესეთი ფორმით გამოდის, არ ვიცი ჩანს თუ არა, ხუბუტია პუტინის მაისურში, მაისური არის, სადაც პუტინია გამოსახული. და ამბობს კიდევაც, რომ ეს არის ერთადერთი ადამიანი, რომელიც გადაარჩენს საქართველოს და მსოფლიოს. მე ესეთ ადამიანთან არ გაზეთ ალიანსში იყო ჟანა ასანიძე, აქ არის ამ ინტერვიუს ერთ-ერთი ავტორი. მოდი შალვა, შენი მოსაზრება გითხარი და ქეთი დოლიძესთან მინდა დავსვა და ქალბატონ გურანდასთან პირველი შეკითხვა გისმენ. სცენაზე მყოფთა ტანს რესპუბლიკას და ტელემაყურებლებს. ესეთი რუსული გამონათქვამი არსებობს ცნობილი, ასუჯი ქტო, ანუ ვინ არის მსაჯული. როდესაც ჩვენ მორალურ ბრალდებას უყენებთ კოლეგებს ან ადამიანებს, ჩვენ ჩვენი კომპრომისები უნდა გავიხსენოთ და ძალიან მკაცრად არ უნდა მოვთხოვოთ. ეს ერთი. პოლიტიკური ასპექტი მინდა შემოვიტანო, არ ვიცი, ალბათ ბევრი არ დაიჩემებს აქ ნაციონალური მოძრაობის ქომაგობას, მაგრამ მაინც გაგახსენებთ, რომ 2008 წელს ნაციონალური მოძრაობის მინისტრი ვაშაძე იყო ის ადამიანი, რომელიც ომში წაგებიდან ერთ თვეში ეპატიჟებოდა, თხოვდა უფრო სწორად რუსეთის მთავრობას, რომ როგორმე ჩვენი მომღერლების და მოცეკვავეების კონცერტი ჩაატარეთო, იყო ეს ასე, ამიტომ ამით ყველა ხელისუფლებას ცოდავს. ზოგადად მინდა ვთქვა, ძვირფასო ის ადამიანებო, რომლებიც წინააღმდეგ გამოდიხართ და მოღალატეებს უწოდებთ, ოკეი, შენზე არა მაქვს აქ კონკრეტულად საუბარი, აქ უფრო პოლიტიკური ნიუანსები მინდა მათი აღვნიშნო, იმიტომ რომ ეს გახლავთ ძირითადად ის ადამიანები, რომლებიც წინა ხელისუფლებას უჭერენ მხარს, რადგან იმ ხელისუფლების მიერ არის ეს ანტირუსული ისტერია აგორებული. რუსეთი ოკუპანტია, რუსეთი გასაგებია, რომ არის ძალიან ცუდი ჩვენთვის ქვეყანა, მაგრამ ამას თავი დავანებოთ, ხო? მოდით იქნებთ რაზე იფიქრეთ, იცი? რატომ არ იმუშავა ამ კამპანიამ ამდენი ხანი და რატომ არ არის ისე, რომ რუსეთში წასული და იქ მომღერალი ან მოცეკვავე ადამიანი საზოგადოებრივ ობსტრუქციას არ იმსახურებს. იქნებ არასწორად იყო გაკეთებული, იქნებ ადამიანები აი ამ ყალბ ფალშს გრძნობენ, როდესაც აი ეს ანტირუსული ამბავი, კამპანია. არა, შალვა, მოდი ეხლა დავკონკრეტდეთ უკაცრავად, აქ არის საუბარი ოკუპანტ ქვეყანაზე 2008 წლიდან განსაკუთრებით გამწვავებულ დამოკიდებულებაზე, ხო? ანუ ჩვენ როცა ვამბობთ, რომ კი ბატონო, ქალბატონო ქეთი, ეხლავე მოგცემთ. უბრალოდ მე მინდა რომ აქვე დავაკონკრეტოთ, რა იწვევს ადამიანების ამ შემთხვევაში აგრესიას, თორე ეხლავე წეღანას თქვენ მე რომ სულ არ მიმაჩნია, რომ დათო ხუჯაძე არის სამშობლოს მოღალატე. საერთოდ არ მიმაჩნია, ზოგიერთ ადამიანს პირდაპირ გეტყვით. არა, პირდაპირ გეტყვით, ზოგიერთ ადამიანს, მე ჩემ მოსაზრებას გეტყვით, ზოგიერთ ადამიანს აქვს განცდა და ძალიან ბევრ თითოეულ ჩვენთაგანს გვაქვს ეს დამარცხებული ადამიანის განცდა და ჩვენ გვიხარია ის ცუდი რამ, რაც რუსეთს შეიძლება დაემართოს. ზოგიერთს აქვს ურაპატრიოტული აღტკინება, რომელიც პოლიტიკური კონიუნქტურის გამოა. ზოგიერთს აქვს პროტესტი, მაგალითად 2008 წელი და ომი და ამ ადამიანებში მეცვა, რომელსაც ეს პროტესტი მაგრამ მე ვამბობ შემდეგს, რომ ეს პროტესტი იმდენად კარგად იყო რეჟისირებული პოლიტიკური ძალის მიერ, რომელიც სათავისოდ იყენებდა ამას, რომ ბევრ ადამიანს გაუჩნდა სიყალბის განცდა, რომ ისინი რაღაც სიყალბეში მონაწილეობენ და ეს არის პრობლემა. კარგი, დიდი მადლობა. რა გნებავთ? პირველ რიგში მინდა ძალიან მოკლედ და ქეთი დოლიძეს თავს მე ვარ ადამიანი, რომელსაც ბებია ყავს რუსი. კუზნეცოვა ფაინა. ასე რომ სისხლით ნათესავები არიან ჩემთვის რუსები. მაგრამ კიდევ ვიმეორებ, რუსეთი არის ოკუპანტი და ჩემთვის მიუღებელია ყველანაირად. ოკუპანტის ქვეყანაში ცეკვა თამაში და არანაირი პარტიული კუთვნილება არავის მიმართ მე არ გამაჩნია. კარგით, ქეთი დოლიძეს მინდა დაუსვა შეკითხვა. ქალბატონო ქეთი, ინტერაქტივის კითხვიდან გამომდინარე, თემის აქტუალობიდან გამომდინარე. სხვა შორის ერთი რამ უნდა ვთქვა, სოციალურ ქსელებსო ნუ ვაინიჭებთო ძალიან დიდ მნიშვნელობასო. მე არ ვთვლი, რომ სოციალურ ქსელებს არ უნდა მივაინიჭოთ დიდი მნიშვნელობა. დღევანდელი გადაცემის ანონსმა მოხსნა ნახვებში თუ არ ვცდები ჩვენი გადაცემის ყველა ანონსებთან შედარებით რეკორდი. ეს იმაზე მეტყველებს, რომ დაუშვათ ადამიანებისთვის ეს თემა არის საინტერესო. გისმენთ ქალბატონო ქეთი? ოღონდ დამამთავრებინეთ, ხო? შემატყეთ რამე რო არ ვაპირებ რომ დაგამთავროთ. ხშირად გატყობს აყვავილება. მაგაში არ არის საქმე. 2008 წლის უბედურების მერე გავიდა ზუსტად რამოდენიმე თვე და სანქტ-პეტერბურგში ჩავიდა ყველა ვარსკვლავი, ვინც კი გაგიგიათ ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ევროპიდან დაწყებული შერონ სტოუნი, რომელიც აქედან გადაფრინდა სხვათა შორის მოსკოვში, მერე იქიდან პეტერბურგში ერთ წუთით გურან და იქ იყო კევინ კოსტნერი, იქ იყო ალენ დელონი, იქ იყო დეპარდიე, იქ იყო ყველა, იქ იყო გოლდი ჰოუნი, აი თუ კი ვინმე იყო, იქ იყო დაახლოებით 200 ძალიან მეგა ვარსკვლავი, დიდი მეგა ვარსკვლავი. პუტინთან ერთად, ეს იყო საქველმოქმედო რაღაც ბავშვებთან დასახმარებლად და ასე შემდეგ. პუტინი გამოვიდა, დაიწყო Blueberry Field და იმათ ერთად იმღერეს, მერე ადგნენ, მერე ყველა ადგა, ტაში დაუკრეს და ერთად მღეროდნენ Blueberry Fields. მე არ მინახავს და შემიძლია დოკუმენტურად დავამტკიცო, არც ერთი გამოცემა, ტელევიზია, ბეჭდვითი ის, რომელმაც ამას ხაზი გაუსვა. მე უკაცრავად ამ ინგლისური სიტყვისთვის დავაშიარე ერთი 100ჯერ. ყოველ დღე ვაშიარებდი. არ ყოფილა ამაზე არანაირი რეაქცია. იმაზე, რომ როგორ მოხდა, რომ ამხელა უბედურება დაემართა პატარა ქვეყანას, იმის მეათედი რო ამტყდარიყო მსოფლიოში. რაც ატყდა უბედურ უკრაინაზე. ნუ ალბათ უფრო დიდი ქვეყანაა და ევროპის მიჯნაზეა. მომისმინეთ, აბსოლუტურად არავის არ უთქვამს, რომ რა დაემართა ამ ქვეყანას, რა უქენით, რა ჯანდაბა დამართეთ, რატო წართვით 2/13 ტერიტორიის, იმიტომ რომ იქ იყვნენ ის ვარსკვლავები, რომელთაგანაც თვითონ რო ჩამოვიდეს აქ, ჩვენ გავგიჟდებით, გადავირევით, მივიღებთ და ნუ ისინი თავის საქმეს, მაგრამ ყველა ჩავიდა იქ. პუტინთან. და უნდა გითხრათ, რომ პუტინს არავითარი ფული მათთვის არ დაურიგებია. ეს ნამდვილად ვიცი. არა, მათ შეიძლება არ ქონოდათ პროტესტი, მაგრამ მე რო ქართველი ვარ, მე პროტესტი მაქვს. მომისმინე, მაგრამ მე გეუბნები ოკუპაციის გამო. თვითონ ფაქტზე, რომ ოკუპანტი ქვეყანა, რომელმაც სამი თვის წინ იგივე, ეხლა მე სხვას გეტყვით კიდევ. მე მაგალითად ვიცი, რომ აქედან იყო შეთავაზება, რამოდენიმე ადამიანის აი მეიდანი რო დაიწყო მე-7 თუ მე-10 დღეს, რომ აი მივმართოთ ჩვენ იმას რა ქვია, უცხოელ პროდიუსერებს, ფესტივალებს, დირექტორებს და ასე შემდეგ, რომ გამოაცხადონ სოლიდარობა უკრაინასთან და არასდროს არც ერთი რუსული დასი, კომპანია, მსახიობი არ მიიღონ ევროპაში. ამაზე იყო რეაქცია? ვინმემ ამას უპასუხა? თქვენ ვერ გრძნობთ, რომ ერთ რამეს ეხლავე და დავამთავრებ, რომ ასე გაგრძელება არ შეიძლება. არ შეიძლება აი აქ არის 7-მაგი, 10-მაგი სტანდარტი მუშაობს. ადამიანებს, რომლებსაც ანადგურებენ, ესე იგი როგორ ჩვენი უდიდესი რეჟისორები თემურ ჩხეიძე, რობერტ სტურუა მოღვაწეობენ მოსკოვში, პეტერბურგში, დგამენ ოთარ მეღვინეთუხუცესი თამაშობდა მართალია 2008 წლის მერე ფეხი არ ჩაუდგამს მოსკოვში, მაგრამ ერთი წუთით, კარა, ესე იგი მე ერთი წუთით, ტაბაკოვის საღამოზე, მაგრამ არა სათამაშოზე. არა, სათამაშო, ტაბაკოვის საღამოზე. აბსოლუტურად ყველა მმართველი, როდესაც რთულდება სიტუაცია, დაწყებული კომუნისტების რეჟიმიდან დამთავრებული დღემდე, ნამდვილად ესეა, როდესაც რაღაცა დავამთავრებ ეხლავე. ნამდვილად დავამთავრებ. ყოველთვის ამბობს, რომ იცით რა, მოდით რა და გვეძახის ვის? რეჟისორებს, მსახიობებს, ადამიანებს, რომლებსაც შეუძლიათ, მოდით იქნებ წახვიდეთ და დაათფოთ ურთიერთობა. იქნებ რამე კონტაქტები მონახოთ. ესე იგი მეც მოღალატე ვარ სტას ნამინთან, რომ ორი სპექტაკლი დავდგი. მე ვიცი ერთი რამ, რომ როდესაც იქ იგივე რობერტ სტურუა ანტირეჟიმულ სპექტაკლებს დგამს, როდესაც მე ანდერგრაუნდს მადგმევინებენ და უნდა გითხრათ, რომ თუ გინდათ რომ რუსულ თეატრში არ მუშაობს, თქვენ წარმოიდგინეთ ცენზურა. როგორ? აგერ ეკა მაზმიშვილის ფესტივალზე მშვენივრად ჩამოვიდა მირონოვი, უდიდესი მსახიობი და ითამაშა, პოლუნინი. ეხლა ჩვენ ფესტივალზე საჩუქარზე, რომელიც 17-ში იწყება, ჩამოდის კანჩელოვსკი, კი, მე ავარჩიე ისინი, ვინც ესე იგი უკრაინას დაუჭირა მხარი, მაგრამ ეს კორიფეები ჩამოდიან. და რა ვქნათ, ეხლა გამოუცხადოთ ისინი, ვინც უკრაინას დაუჭირა. არა, მარტო ეგენი არ ავარჩიე, სხვასაც ავარჩევ. იმიტომ რომ მე მგონია, რომ დიალოგი ხელოვანებს შორის არის ძალიან მნიშვნელოვანი. მადლობა ქალბატონო ქეთი. ძალიან მნიშვნელოვანი. მიხალკოვს ჩამოიყვან? მიხალკოვი ჩვენ ცალკე არ გვიყავს, რა შუა შეიძლება? არ ჩამოიყვან? მიხალკოვი მე მიმაჩნია, რომ დღეს არის ველიკადერჟავნიკი და არ შეიძლება ესე მთელ ერზე გადაანაწილო. დიდი მადლობა. ერთი წუთით მიხალკოვზე თავს იკლავდა სააკაშვილი, სანამ მიხალკოვი არ ჩამოვიდა თავის ქალიშვილის ქორწილში, ოღონდ მისულიყო და მიხალკოვთან. კი ბატონო, კარგი, დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა, გისმენთ. ეს არის კიდევ ერთი დაპირისპირების ბოღმის. დაამთავრეთ ხალხო, ერთმა ამერიკელმა მითხრა და ამაზე ნამდვილად ვამთავრებ. გახსოვდეთ ყოველთვის, რომ ისინი არიან თქვენი მეზობლები, ჩვენ თქვენი მეზობლები არა ვართ. და მითხარით, ერთი 2008 წლის მერე რამდენმა ქვეყანამ დაგიჭირათ მხარი. თუმცა ისინი არიან მეზობლები, რომლებმაც მოახდინეს კიდევ ერთხელ ჩვენი ქვეყნის ოკუპაცია და არ უნდა შეურიგდეთ ოკუპაციას. ეხლა მე ნუ დამაბრალებ იმას, რა ქვია, არაპატრიოტობას. თქვენზე ნაკლები პატრიოტი არც ერთზე არა ვარ აქ. და ამიტომ მე მგონია, რომ ეს სწორია. დიდი მადლობა. დიახ, აფხაზებთან შესახვედრა და შესარიგებლად ჩვენ წავედით. კი ბატონო, ქალბატონო ქეთი, რამდენიმე წუთში მე ისევ მოგცემ სიტყვას ნათია კობერიძე უკაცრავად. ნათია კობერიძეს ვაძლევ სიტყვას და მიხეილ ხუბუტია არის მოსკოვიდან პირდაპირ ხაზზე და შემდეგ ისევ დავბრუნდებით მაგიდასთან. გისმენთ. ქალბატონო ქეთი, ქართველი საერთოდ არ ვარ პატრიოტი, უბრალოდ პრაგმატული ადამიანი ვარ და მტერთან ერთ მაგიდასთან არ ვჯდები. გასართობად არ ვჯდები, უბრალოდ პრაგმატული ადამიანი ვარ, იმიტომ რომ დამაზიანებს. ჩაეხუტა იმიტომ რომ დამაზიანებს ებრაელების ლიდერს. ეხლა თუ შეიძლება მე ამაზე კინაღა მოკლეს ვი. არა, პოლიტიკოსების ურთიერთობა სხვა არის, პოლიტიკოსების ურთიერთობა სხვა კონტექსტი აქვს და რატო ჩაეხუტა და რა მოყვა ამ ყველაფერს, ეს კიდევ სხვა ისტორიაა. და ის კიდე სხვა ისტორიაა. გარდა იმისა, დიდი ბოდიში აღარ შემაწყვეტ რა. როგორ შექმნა ორკესტრი? ჯერ ერთი არასწორი ინტერპრეტაცია მოახდინეთ, არასწორი ინტერპრეტაცია მოახდინეთ ამერიკელი მსახიობების. საქველმოქმედო ღონისძიებაში მონაწილეობის, სადაც პუტინი საერთოდ არ მონაწილეობდა და არ იყო მიწვეული, მოულოდნელად გამოჩნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო. თქვენ თუ ბევრი რამ წაიკითხეთ იმ საქველმოქმედო და არ ადგნენ და ტაში არ დაუყვეს და არ რამოდენიმე ადგა უკვე შეზარხოშებული რამდენიმე ამერიკელი მსახიობი, კი, ნამდვილად. იქ აშკარად ჩანდა, რომ დარბაზში ნაწილი, მათ შორის მონიკა ბელუჩი არ განძრეულა საერთოდ. და რამდენიმე მაგალითი, მიუხედავად იმისა, რომ ვთქვათ, საქართველოს არ ქონდა ისეთი მხარდაჭერა სამწუხაროდ, როგორც ვთქვათ, უკრაინის მოვლენებს და მე ვიმედოვნებ, რომ უკრაინის მოვლენებიდან გამომდინარე საქართველოსაც მეტი მხარდაჭერა ექნება მომავალში. ნეტარ არიან მორწმუნეები. დიახ და ასე რომ იმ საღამოს ინტერპრეტაციას თქვენი მხრიდან უკვე იმ თავითვე არასწორია და ძალიან მნიშვნელოვანია. აბსოლუტურად სწორია. ნახეთ ყველამ YouTube-ზე ეს. არა, ნახეთ ეს ვიდეო და თქვენ დარწმუნდებით ამ შეხვედრის შესახებ ბევრი დაიწერა. კი, არა, ხო, თქვენ არ დაგიშეარებიათ, იმიტომ რომ უჭერთ. მეც დავაშეარე ეს ვიდეო, მახსოვს ძალიან კარგად. რაც შეეხება მოსკოვში ვიზიტებს და ასე სიმღერას და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, ადამიანებს აქვთ თავისუფალი არჩევანი, რა თქმა უნდა, ვერანაირი სახელმწიფო და ვერანაირი რაღაც ესეთი ოფიციალური ორგანო, აი თქვენ როგორც ბრძანებთ, რატომ ევროპა და დასავლეთი არ უკრძალავს რუსეთის მსახიობებს იქ ჩასვლას, არავის არ სუფდება რაიმე ვთქვათ ბარიერები ამ შემთხვევაში ხელოვნურად დაწესდეს, მაგრამ ადამიანები აკეთებენ თავის არჩევანს, თავის თავისუფალ არჩევანს. და მე მაინც მომხრე ვარ იმ პოზიციის, რომ არ უმღერო და არ უცეკვო ოკუპანტს. თქვენ ფიქრობთ, ნათია, რომ ეს არის ოკუპანტისთვის სიმღერა? ქართველი მომღერლები, რომლებიც იქ ჩავიდნენ, ამბობენ, რომ ისინი ქართველებისთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კონცერტი. ძალიან მნიშვნელოვანია კონტექსტი, ანუ ამ შემთხვევაში ეს არ იყო პირდაპირ კრემლის მიერ დაფინანსებული კონცერტი, ასე ვთქვათ. ეს იყო თბილისობა, სადაც ბევრი დაიწერა ძალიან გულისამაჩუყებელი სიტყვები ამ შეხვედრასთან დაკავშირებით, რომ ქართველები მივიდნენ, მოსკოველი ქართველები და რაღაც ემოციები ქონდათ და რაღაც ძალიან გაუხარდათ ქართველი მომღერლების ჩასვლა. მაგრამ დამფინანსებელი იყო მიხეილ ხუბუტია. ხო, ვინ არის ხუბუტია, ვიცი. ვინ არის? მიხეილ ხუბუტია არის კრემლის მართული, კრემლისადმი ძალიან ლოიალურად განწყობილი პუტინისტური პოლიტიკის, რომელიც აშკარად ანტიქართული პოლიტიკაა, პუტინისტური პოლიტიკის მხარდამჭერი, დამფინანსებელი და ასე შემდეგ. არ ვიცით კიდევ რა ძალიან ბევრი ბნელი საქმის მონაწილე, რომლის შესახებ ჩვენ შეიძლება ბოლომდე არც ვიცით, მაგრამ ამ ადამიანის პოზიცია ზოგადად რა არის რუსეთი და რუსეთსა და საქართველოს შორის ვთქვათ, ურთიერთობები როგორ უნდა იყოს, დღესაც გამოქვეყნდა ინტერვიუ, პუტინი არის ღმერთთან ერთად საქართველოს გადარჩენილი. გააკეთებინა და სხვას გააკეთებინა. ხუბუტიას დაფინანსებულ კონცერტზე ჩასვლა არის პრობლემა. მე შორს ვარ იმ აზრისა, რომ ამ ადამიანს ვეძახო მოღალატე, ან ვიღაცას, ვისაც უნდა რომ წავიდეს და რუსეთში იმღეროს, მოღალატე არ არის აქ ამ შემთხვევაში, მოღალატეში არ არის საქმე აბსოლუტურად, მაგრამ რაღაც ერთგვარი მორალის საკითხი არ მიყვარს, მორალის სახელით ლაპარაკი საერთოდ არასწორია, მაგრამ არის ამ შემთხვევაში დგება გარკვეული მორალის საკითხი, როდესაც ოკუპანტთან ასოცირებულ თუნდაც ადამიანთან ჩადიხარ. რაც მთავარია, დიდი ბოდიში და მნიშვნელოვანია. ხუბუტია არის არ უნდა ჩასულიყვნენ იქ, გამოჩნდა მერე იქ ხუბუტიასთან დაახლოებული ბატონი გაბედავას კომენტარებით. მან ისეთი შორეტყობა მიაყენა ნინო ჩხეიძეს, იმიტომ რომ მისი ქმარი არის. კარგით, არ არის აქ არც ერთი და ამიტომ შეიძლება რომ ამ ადამიანებთან ჩასვლას უბრალოდ არავითარი ფასი არ აქვს. დიდი მადლობა. მიხეილ ხუბუტია გვერთვება პირდაპირ ეთერში, ასევე ჩვენი სტუმარი იქნება გოგა ხაჩიძე, რომელიც ასევე შოუ-ბიზნესიდან გახდა სწორედ პოპულარული. ბატონო მიხეილ, საღამო მშვიდობის, დიდი მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მე მინდა ასეთი შეკითხვა დაგისვათ, პრინციპში აქ უკვე იყო სტუდიაში საუბარი იმაზე, რომ თავისთავად ის ფაქტი, რომ კრემლთან დაახლოებული, პუტინთან დაახლოებული ხუბუტია იყო ამ კონცერტის მასპინძელი, ამ ვარსკვლავების მასპინძელი, ამან გააჩინა ეს დამოკიდებულება და აგრესია მან ჩამოსული ქართველი მომღერლების მიმართ. ამ წუთას საუბრობდა ამაზე ქალბატონი ნათია კობეიძე. გისმენთ? ნუ ჯერჯერობით პირველ რიგში მოგესალმებით და დაახლოებული რო ვარ, მაგაში არაფერი არ არის. ჩვენ ჭადრაკის თამაში ალბათ დაგვავიწყდა ქართველებს და ერთადერთი ხერხი, როგორითაც შეიძლება ქართველები აფხაზებს შეურიგდნენ, აი გოგონა, რომელიც ოსი გოგონა გამოვიდა იმ კონცერტზე და იმ უმღერა ქართველებს უსურვა წარმატებები და დღეგრძელობა. აი რა უნდა უთხრან ოსებმა იმ ადამიანს, წარმოიდგინეთ და ჩვენ ჩვენს მომღერლებს ვკბენთ, იმიტომ რომ ჩამოვიდნენ მოსკოვში და იმღერეს. ხვალ ზეგ თუ არა ამ ჩვენს ვარსკვლავებს ვინ უნდა გავუშვათ აფხაზეთში და ვინ უნდა იმღეროს. თუ ვიღაცას აღიზიანებს ჩემი გვარი ან ჩემი სახელი, შეუძლია დაივიწყოს და მე მგონი კარგი საქმის გარდა არაფერს ცუდს არ ვაკეთებ. მე ყოველთვის ყოველ შეხვედრაზე ვცდილობ, რომ საქართველო გახდეს მთლიანი, საქართველო აღდგეს და საქართველოს კარგი ურთიერთობა ქონდეს. რუსეთის ფედერაციასთან. თუმცა ბატონო მიხეილ, თქვენი განცხადებები, მაგალითად იგივე ის, რაც დღეს გამოქვეყნდა, რომ საქართველოს გასაღები ღმერთის და პუტინის ხელშია, არ ფიქრობთ, რომ აი ასეთი ტიპის განცხადებები იწვევს სწორედ მერე იმ აგრესიას, რაც უკავშირდება თქვენ სახელს და გვარს და თქვენი სახელი და გვარის ხსენებას აი ამ კონცერტებთან დაკავშირებით. ძალიან რთული მოსასმენია დამეთანხმეთ, რომ ოკუპანტ ქვეყანაზე და მის პრეზიდენტზე, როდესაც ამბობთ, რომ თურმე საქართველოს გასაღები არის სწორედ პუტინის და ღმერთის ხელში. ანუ ეს აგრესია ხო არ ფიქრობთ, რომ სწორედ აი ამ თქვენი განცხადებების და თქვენი პოზიციების გამო არის და არა შესაძლებელია იმ ქართველი მომღერლების ცალ-ცალკე, რომლებიც იქ ჩავიდნენ? ჯერ ერთი და მე ვამბობ ჩემს მოსაზრებას, მეორე და მე ვამბობ სიმართლეს. თუ თქვენ ფიქრობთ, რომ ვიღაც ჩხვირკიები და ვიღაც ესეთები რო დადიან და რო გაიძახიან, რომ პუტინი ჩვენი მტერია, რუსეთი ჩვენი მტერია, თუ იმათ ხელშია, მაშინ გადაწყვიტონ ეგ საკითხი, ვიღა უშლით ხელს. მე ვამბობ სიმართლეს და ეგ სიმართლე თუ არ უნდათ, ესე დარჩება ყველაფერი. ესე იგი როგორც არის, ესე დარჩება და მე მინდა სიმართლე იყოს, სიმართლე გაიგოს მოსახლეობამ. ეს ესეა. დღეს რო გადავხედოთ, ხო, რაც უკრაინაში მოხდა, რაც მსოფლიოში ხდება, ნუ პრინციპში ლიდერია ნომერ პირველი მსოფლიოში დღეს. კი ბატონო, მოდით თუ შეიძლება რა თქმა უნდა, მაგის ხელშია და რა თქმა უნდა, ეხლა ჩვენ შეიძლება სხვანაირად ვილაპარაკოთ, შევაგინოთ, მაგრამ რა აზრი აქვს გინებას კიდე კარგი ენით, კარგი მოქცევით და იმის დამტკიცებით, რომ ჩვენ ვართ ლოიალური ხალხი, ჩვენ ვართ მშვიდობის მოყვარული ხალხი, ამით უნდა დაუმტკიცოთ მთელს რუსეთს და ჩვენს ძმებს აფხაზებს, ჩვენს ძმებს ოსებს. მე ძალიან მინდოდა, რომ სახალხო არტისტი ხიბლა გირზმა მოსულიყო აფხაზი, ემღერა, მაგრამ სამწუხაროდ ეგ მოსკოვში არ იმყოფებოდა და იმიტომ არ მოვიდა. ერთმანეთს უნდა დავაკავშიროთ, ვამღეროთ. დიახ. დიახ, ერთმანეთს უნდა დავაკავშიროთ, ვამღეროთ. ერთ-ერთი ყველაზე ისეთი პოსტი, რომლითაც აპროტესტებდა ამ ფაქტს, იყო დეპუტატი გოგა ხაჩიძე იგი პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება, მანამდე დარბაზიდან მთხოვს ერეკლე დეისაძე სიტყვას, თუ შეიძლება ერეკლეს მოусმინოთ და გოგა ხაჩიძეს ვთავ პირდაპირ ეთერში, გისმენთ. უკაცრავად, ძალიან გთხოვთ, უკაცრავად. კარგი, ერეკლე. კარგი, გოგა ხაჩიძე პირდაპირ ეთერში გვერთვება. გოგა, საღამო მშვიდობის, ბატონო გოგა, გესმით ჩვენი? ერთ-ერთი თქვენ იყავით ერთ-ერთი პირველი, რომელმაც გააპროტესტა რეალურად ქართველი მომღერლების მონაწილეობა იმ კონცერტში, რომლის დამფინანსებელი, რომლის მასპინძელიც იყო მიხეილ ხუბუტია. მოისმინეთ ეხლა მისი განცხადებებიც და ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილიც. გისმენთ. იცით რა, მე მინდა ჯერ პირველ რიგში თვითონ ქართულ შემსრულებლებზე ვთქვა ორიოდ სიტყვა, იმიტომ რომ მე შორსა ვარ იმ აზრისგან, რომ მათ რაღაც მოღალატეები, ქვეყნის გამყიდვლები და ასე შემდეგ რაღაც იარლიკები მივაწებოთ, თუმცა მათ ვერავინ ვერ დაუშლის, ვერც ადრე ვერ დაუშლიდა, ვერც ახლა ვერავინ დაუშლის, სადაც უნდა იქ იმღერებენ და რაც უნდა იმას გააკეთებენ, თუმცა ჩვენც ასევე შეგვიძლია, საზოგადოებასაც შეუძლია და მათ შორის მეც, რომ ამ ყველაფრის მიმართ ჩემი დამოკიდებულება გამოვხატოთ და დამოკიდებულება მაქვს ის, რომ ეს იყო არასწორი, ჩემთვის არის გაუგებარი. იცით, შეიძლება რაღაც ახსნები ქონდეს ყველაფერს, რისთვის ჩადიხარ, რას ამბობ. სიტყვა შეიძლება ვიღაცა ჩასულიყო და ფუსი რაიოტის გოგონები მოენახულებინა და რაღაც სოლიდარობა გამოეხატა იმ ადამიანის წინააღმდეგ, რომელიც ჩემის აზრით და ძალიან ძნელია ალბათ ამას დავა, არის დღევანდელ რეალობაში ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი სახელმწიფოებრისთვის ყველაზე დიდი მტერი, ნომერ პირველი მტერი ეს გახლავთ პუტინი. მაგრამ როდესაც ჩადიხარ რაღაც გაურკვეველ მოსკოვურ თბილისობაზე და თან ალბათ დამოკიდებულების საკითხიც არის, იცით, რატოა ჩემთვის გაუგებარი. როდესაც რაღაცა ხან აფხაზეთს ესალმები გამარჯობა აფხაზეთო, ხან როგორ ახარ სამაჩაბლო, ხან რაღაცა ფსოუს წყალს ვერ გაწიწკნით, რომ ბევრი არ დალიო და ასე შემდეგ და ამის შემდეგ აი რაღაცა ასეთ კონიუნქტურებში რომ ჩართული ხარ, ჩნდები, შენ პოზიციებს აფიქსირებ და უცბად რაღაცა მეორე მხრიდან გადაწყვიტავ ფსოუს წყლის დალევას, ცოტა გაუგებარი არის. უკაცრავად, ბატონო გოგა, რამ გამოიწვია თქვენი გაღიზიანება? იმან რომ ეს მომღერლები ჩავიდნენ ოკუპანტ ქვეყანაში, იმან რომ ის მასპინძელი იყო ხუბუტია თუ იმან რომ ისინი იყვნენ 9 წლის განმავლობაში თქვენს ხელისუფლებასთან დაახლოებული პირები. მოდით ეხლა პირდაპირ ვთქვათ, თქვენ ახსენეთ ფსოუს წყალი, არაერთი კლიპი გვინახავს, არაერთი გადაღებული ვიდეო გვინახავს ამ ადამიანების მონაწილეობით. ღირსების ორდენების გადაცემით. მთავარი და მნიშვნელოვანი ალბათ ჩემთვის გამაღიზიანებელი ფაქტორი არის ის, რომ. გაუგებარია, რატომ? იმიტომ რომ ვინმე დაობს იმაზე, რომ ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი სახელმწიფოებისთვის ნომერ პირველი მტერი დღეს არის რუსეთი. როდესაც ოკუპანტ ქვეყანაში ჩადიხარ, ეს ცოტა გაუგებარია ჩემთვის ახლა. მანცხდომის სტუმრებისთვის დაუშვათ, ყველას აქვს ალბათ რაღაც ბინა და აი სამოთახიან ბინაში ვიღაცამ მეზობელმა რომ ერთი ოთახი წაართვას. ძალით წაართვას და რაღაცა მერე მიიწვიოს სამღერლად და საციკოდ. დარწმუნებულია არავინ არ მიეკარება იქ, მაგრამ ნუ ხა ქვეყანა ბინა არ არის, საკუთარი არ არის, განცდა არ არის ამის თუ რა ხდება არ მესმის. ერთი იცით რა არის? შეიძლება რომ დაუშვათ უფრო გასაგები და ლოგიკური იყოს იგივე სპორტსმენების, რომელსაც ასევე არ მქონდა მე ასე ვთქვათ დადებით დამოკიდებულება, მაგრამ რაღაცა მსოფლიო ფორუმია დაუშვათ, რაღაცა ახსნა შეიძლება მოემზადოს, ასაკის პრობლემაა ემზადები და ამიტომ შეიძლება რაღაცა ლოგიკა გამომძებნო, მაგრამ არაფრის გამო ყველაფერი ერთად ოკუპანტ ქვეყანაში, შენს მტერ ქვეყანაში, რომელსაც ამ წუთშიც ოკუპირებული აქვს და აგრძელებს შენი ქვეყნის ნგრევას და გაუბედურებას. იქ რომ ჩადიხარ და რაღაცა გაურკვეველ კონცერტში მონაწილეობ, არ არის ეს ჩემთვის მისაღები. გაურკვეველი კონცერტი, რომელზეც თქვენ საუბრობთ, ეს იყო ხუბუტიას დაფინანსებული და ჩვენს ანონსში იყო კადრი მიხეილ სააკაშვილი ხელგადახვეული მიხეილ ხუბუტიასთან. ესეც ისტორიაა სახელმწიფო მოღვაწეები ეს ნახა. მესმის. სახელმწიფო მოღვაწეები ახლა მიხეილ სააკაშვილი პუტინსაც შეხვედრია და იქ თავისი სათქმელი ჩაუტანია, უთქვამს ხუბუტიასაც შეხვედრია და ხუბუტიას სხვათა შორის ალბათ შეუძლია რომ რაღაც თავის საუკეთესო წლებად თუ დროთ მოინიშნოს ეს სადმე და რას ამბობს და რისთვის ჩადის სახელმწიფო მოღვაწე თუ არ ვიცი, ნებად ახლა დღევანდელი პრემიერ-მინისტრი რომ ჩავიდეს და ის სათქმელი თქვას რისთვისაც უნდა ჩავიდეს. ამაზე საწინააღმდეგო არაფერი არ მაქვს მე. მაგრამ აქ სხვა რამეზეა საუბარი. ეხლა რაც შეეხება ხუბუტიას, ბატონ ხუბუტიასთან რა მაქვს ეხლა საკამათოდ სადებატო ყველაფერი არის ძალიან ნათელი. ადამიანი უბრალოდ მეტყველება იცის ქართულად და რაღაცა ქართული სიტყვები იცის, თორე ჩვეულებრივად თვითონვე ამბობს მის სიტყვები რო ვთქვათ, რომ არის სულით რუსი და ქართული მენტალიტეტის არ ესმის. იგი ფიქრობს, რომ რუსეთი არ არის ოკუპანტი, იგი ფიქრობს, რომ პუტინი ნომერ პირველი ლიდერია, ღმერთის ტოლფასი ადამიანია, მას აქვს ხელში გასაღები და ასე შემდეგ. მას აქვს თავისი პოზიცია, იგი არის ჩვეულებრივ თავის ქვეყნის პოზიციაზე, მის ქვეყანა არის რუსეთი, გაბედავასთან ერთად, ვიღაცებთან ერთად არის იქ და აქვს თავის კონკრეტული პოზიცია და მე რა თქმა უნდა, როგორც კიდევ ერთხელ ვამბობ, როგორც ამ მომღერლებს ქონდათ, აქვთ და ექნებათ უფლება, რაც უნდათ ის გაკეთონ, რაც უნდა იქ ჩავიდნენ. მადლობა ბატონო გოგა. გაკეთონ, ასევე ჩვენც გვაქვს და პირადად მეც მაქვს უფლება, რომ ამაზე მქონდეს დამოკიდებულება. ჩემი დამოკიდებულება არის მკვეთრად უარყოფითი. ძალიან დიდი მადლობა, ეს იყო გოგა ხაჩიძე, მე მიხეილ ხუბუტიას უსვამ კითხვას და გადმოვდივარ შემდეგ დათოსთან. ბატონო მიშა, თავისთავად თქვენი განცხადებები კიდევ ერთხელ ვამბობ, არის სწორედ ის თემა, რომელიც იწვევს ხოლმე მსგავს პროტესტს. შესაძლებელია კიდევ ერთხელ ვამბობ, არ ვიცი, მოდით უკაცრავად მე დათოს დაუსვამ შეკითხვას, რამ გამოიწვია ეს პროტესტი იმან, რომ მიხეილ ხუბუტიას დაფინანსებული იყო, იმან, რომ ოკუპანტ ქვეყანაში ჩავიდნენ თუ იმან, რომ ეს ადამიანები 9 წელი იყვნენ დაუშვათ წინა ხელისუფლების მხარდამჭერები. საერთოდ არ ვარ აზრზე ეს ადამიანი ვინ არის მართლა. გავიგე ცოტა ხნის წინ რომ ვიღაც ტიპმა გააკეთა რაღაც კონცერტი. მერე გავიგე რომ თურმე ყოფილა მიხეილ ხუბუტია. What the fuck? ხო და ქვეყანაში რომლის პრეზიდენტი არის აბსოლუტურ მარაზმში, მე არ ჩავალ, სანამ არ გაჩერდება, სანამ ტერიტორიებს არ დააბრუნებს, უკრაინას არ დაანებებს თავს და თავისი ადგილი იპოვოს რა, იმხელა ციმბირია, ხალხი არის იყინება. იურტებში ცხოვრობენ ისინი, ჩუქჩები, მიხედოს რა მაგათ რა. კარგით, ბატონო მიშა, დაახლოებით ასეთი არის განწყობები იმ ადამიანების, ვისაც მიაჩნია, რომ არ უნდა მოხდეს მათ ქართველი მომღერლების ჩამოსვლა. ნუ, რაც შეეხება, მე მგონი რუსეთი არ დაიღუპება თუ ჩემი წინამორბედი ეხლა ბატონი რო ამბობდა, არ მახსოვს სახელი რა გვარი. რუსეთი არ დაიღუპება იმით, რომ ეგ ადამიანი არ ჩამოვა, მაგრამ კიდე ერთხელ ვიმეორებ, სანამ აქ რუსეთის მეშვეობით არ დაუახლოვდებით აფხაზებს და ოსებს, ჩვენი გაერთიანება, ჩვენი ძმობა, ჩვენი ნათესაობა და ჩვენი ერთად ყოფნა გამორიცხულია დღესდღეობით. ხო და მით უმეტეს, რომ რუსეთი მეზობელი ქვეყანაა და ჩვენ ყველაფერი გავაკეთოთ, უნდა ჩვენს საკეთილდღეოდ. მით უმეტეს, როდესაც განცხადებები კეთდება მეზობელი და ვიღაცა უნდა. და მე მოახერხოს არა? როდესაც თურქეთი აკეთებს ესეთ განცხადებებს, რომ ბათუმი ჩვენია და უკვე თავის ესე ვთქვათ კარტაზე აღნიშნავს, რომ ბათუმი თავისია. ხო და მე მინდა ნაციონალურ მოძრაობას, აი არ ვიცი ბატონი გოგა ხაშიძე რას ამბობდა, მე აღარ მესმოდა, მაგრამ და მინდა დავუსვა ესეთი შეკითხვა. ის აღარ არის ხაზზე ბატონ მიშა. დიახ. მე ისევ მაგიდასთან უნდა გადმოვიდე. დიახ. ხო და მე მინდა ხაზი დავუსვა, აი ეგ ნაციონალური მოძრაობის ინიციატივაა თუ მარტო მიხეილ სააკაშვილის. ეხლა ორშაბათს სამშაბათს მე ჟენევაში ვიყავი და ჩემთან ჩამოვიდა ადამიანი, რომელმაც მკითხა თუ სააკაშვილი ჩამოვა დაუშვათ მოსკოვში კი არა, თუ ჩამოვა სოჩაში შეგვიძლია თუ არა დიასპორა შევკრიბოთ და შევახვედროთ მას. მე რა თქმა უნდა თავი შევიკავე და ვუთხარი რომ ვიფიქრებდი. ნუ თუ სააკაშვილს უკვე უნდა მოსკოვში ჩამოსვლა, ეს დიდ რაღაცა შეგიძლიათ რომ დაასახელოთ ვინ იყო ეს ადამიანი, ვინც გითხრათ? არა, მაგას რა თქმა უნდა ვერ დავასახელებ, ეგ გამორიცხულია. კარგით, ძალიან დიდი მადლობა. ერთი კითხვაც და უნდა დაგემშვიდობოთ. ჰონორარი რამდენი იყო ქართველი მომღერლების, რომლებიც ჩამოვიდნენ მოსკოვში და გადმოვდივარ ისევ სტუდიაში. თუ შეგიძლიათ რომ მითხრათ. აი სრულ სიმართლეს გეუბნებით, ჯერ ერთი და ჩემი მეგობრის მეშვეობით ნინო ჩხეიძემ გადმომცა, რომ თუ მაგას ერთ კაპიკს შევთავაზებდი, ეგ იქნებოდა მაგის ბოლო ჩამოსვლა. ესევე ნინი ბადურაშვილიც. და ლელა წურწუმია საერთოდ ჩამოვიდა თავის ნათესავებთან და დაემთხვა ეს ყველაფერი. და როდესაც გაიგო, რომ 10-15 000 ქართველი იკრიბებოდა, მაგას დაემატა კიდე 15 000 რუსი, რა თქმა უნდა, გადაწყვიტა, რომ მოსულიყო და მოფერებოდა თავის ქართველებს. მე საერთოდ წარმოდგენილი არ მაქვს რა იყო აქ სალაპარაკო და რა არის აქ საჭორაო ამდენი, რომ მთელი კვირის განმავლობაში მთელი საქართველო ამას ამბობს. ძალიან დიდი მადლობა, ეს იყო მიხეილ ხუბუტია ქართველებს და დაბრუნდნენ. რომელიც მოსკოვიდან გვერთვებოდა, გადმოვდივარ ისევ ჩვენს აუდიტორიასთან. ძალიან დიდი მადლობა მონაწილეობისთვის გოგა ხაჩიძეს, მიხეილ ხუბუტიას ვემშვიდობები. ქალბატონო გურანდა, მთელი ეს 10 წუთია თქვენი უკმაყოფილება მესმის აქედან. გისმენთ? არა, უბრალოდ რა არის, იცით, მე ვინაიდან სოხუმელი ვარ, ჩემთვის ძალიან ძნელია მოსმენა იმისი, რაც აი ეხლა ბევრი რამე რაც მოვისმინე. საერთოდ კიდევ ის არის ყველაზე უფრო საწყენი და გულის, აი უბრალოდ როგორ შეიძლება ხელოვნება არის ერთი და აი ეს რასაც თქვენ ამბობთ წასვლა, ღალატი, ეს მე არ მესმის. რა ვქნა, არ მესმის. იმიტომ რომ როდესაც აქ ჩამოვიდნენ და ითამაშეს სპექტაკლი და პალუნინმა იქ ითამაშა გრიბოედოვის თეატრში, აქ მარჯანიშვილში ითამაშეს და როდესაც შუქშინი გამოაცხადეს, მთელი დარბაზი ადგა და ტაშს უკრავდა შუქშინს. ესე იგი ეს არ შეიძლება. ნუ ვიცოდეთ მაინც რაც არ გინდათ. ქალბატონო გურანდა, ჩვენ არ გვაქვს რუსეთი ოკუპირებული? მე ეგ არ მithქვია. აბა. არ მინდა ეხლა თქვენთან ლაპარაკი. არ მაინტერესებს თქვენი აზრი. თქვენ რო ლაპარაკობდით, მე გისმენდი თქვენ. მე თქვენ გისმენდი. მე თქვენ კარგი, თუ შეიძლება ვაცადოთ. მე თქვენ გისმენდი კიდევ ერთხელ აი იმათ აუხსენით კულტურა სიმღერა. გაჩუმდით. კარგით, ქალბატონო. გაჩუმდით. კარგი. იმიტომ რომ ვლაპარაკობ. ერთმანეთს პატივი ვცეთ. საქმე იმაშია, რომ ჩემი გაჩუმდით. კარგით, ქალბატონო ირმა, მე უნდა უზრუნველვყო, ხო, აქ რომ ჩვენს მოწვეულ სტუმრებს ჰქონდეთ დიალოგის საუბრის საშუალება, ამიტომ გთხოვთ ძალიან. თქვენ ძალიან ბევრი ილაპარაკეთ და თუ ქალბატონო ქეთი, ვაცადოთ. თქვენ იცით რომ ჩემი ქმარი თამაშობდა მოსკოვში სპექტაკლში. მიიღო 4 პრემია. როგორც კი მოხდა ის საშინელება 8 წელს, დატოვა ყველაფერი და წამოვიდა. იცოდით ეგა? ახ არც არაფერი? რა ბედნიერი ქალი ხარ, გენაცვალე. მალადეც! მალადეც! ვაი შენ პატო. ხელოვნება. ესე იგი შორს ახართ ხელოვნებისგან, ძალიან შორს. ვერ ხდებით ვერაფერს. კითხე ერთი, როდის იყო თეატრში ყოფილხართ ოდესმე? ან კინოში, რა ვიცი, იქნება კინოში სად დადიხართ. დამისახელეთ, რომელზეც ბოლოს იყავით თეატრში. თქვენთვის ეგ სულ ერთია და ჩემთვის თუ შეიძლება. ჩემთვის არ არის სულ ერთი. რა სისულელეებს ლაპარაკობს? ძალიან გთხოვთ რა, ძალიან მაგალითად არ მესმის. კარგი, ძალიან გთხოვთ. გენაცვალე, მე ისა დორა ვარ, დორა. ყველას. რა არის იცით? რა არის იცით? ოქიტა, აი ოქიტამ რო ადგა და ერთი სიტყვა თქვა, ძალიან გამეხარდა, დუეტად უნდა ვილაპარაკოთ. ძალიან ხო ხმა მაგლა იტყვის, ის გაიმარჯვებს. ზვიადისტები კიდე და დავიღუპეთ. უკაცრავად არ გვინდა ეხა გავხსნეთ ამ ზვიადისტების. აბა გურამ და გაბუნიამ წართვათ თქვენ თაობას სიცოცხლე. რეპს ლაპარაკობთ თქვენ. გაჩუმდით ერთი წუთით და სირცხვილია. გაჩუმე რა. ძალიან გაჩუმე ერთი წუთით. საკუთარი პრივილეგიების გულისათვის ქალბატონო ირმა, უმორჩილესად გთხოვთ უნდა მომცეთ გადაცემის წაყვანის მიკროფონი ან მე და გურამ. უკაცრავად ქალბატონი გურანდა საუბრობდა და აქეთკენ ლიზას მივცემთ. გისმენთ ქალბატონო გურანდა. არა, რა არის იცი? საშინელება, აი არ უნდა მოვსულიყავი. მე ვიფიქრე რომ ალბათ არ არის საჭირო მისვლა, იმიტომ რომ მაგას ვერ გაიგებენ რომ სმაქტუნოვსკი მეგობარი იყო ოთარის და ერთად რომ წავიდნენ სინჯზე ფილმის, სხვადასხვა როლს თამაშობდნენ. თქვენ გამიგებთ, ვინაიდან გიყვართ ხელოვნება. ხო და ოთარმა რაღაცა არ მოეწონა, ადგა და თქვა, ჩემი ფეხი აქ აღარ იქნება და წამოვიდა. მოვიდა ინაკენტი სმაქტუნოვსკი, სად არის ოთარი? მინდა რომ დაველაპარაკო. არაო ბატონი ოთარი წავიდა და თქვა რომ ჩემი ფეხი აქ აღარ იქნება. მართლა? ნუ მაშინ ჩემი ფეხიც აქ არ იქნება. ადგა და გაყვა ოთარს. აი ასეთი რუსეთი მიყვარს მე. ასეთი რუსები მიყვარს და საერთოდ მსახიობები, ხელოვნების ხალხი, ჩვენ ალბათ სხვები ვართ. იმიტომ რომ ჩვენ მივდივართ იმისთვის, რომ კიდევ რაღაცა ვნახოთ, კიდევ რაღაცა მოვიმატოთ ცხოვრებისთვის და იმაზე ვიფიქროთ, რომ ბედნიერები ვიქნებით, რომ კიდევ ერთხელ ვნახავთ სერგეი ბეზრუკოვს, აი მირონოვს. ეს დიდი ბედნიერებაა. მადლობთ. მადლობთ. თქვენც დიდი მადლობა, მაგრამ მეორედ აღარ დამიძახო თუ ესეთი ხალხი იქნება. უკაცრავად. უკაცრავად. უკაცრავად, ესეთი ხალხი რას ნიშნავს მე არ მესმის, მაშინ არა, მე როგორც გადაცემის მე გაჩვენე ხელით, მესმის, მე ხელით გაჩვენე. მე როგორც გადაცემის წამყვანი, ეხლა მაქვს ჩემი სიტყვის თქმის უფლება. ესეთი ხალხი ჩემთვის არ არსებობს, არსებობენ ადამიანები, რომლებსაც აქვთ ერთმანეთისგან განსხვავებული პოზიცია და ამ გადაცემაში ყოველთვის მოვიწვევ ერთმანეთისგან განსხვავებული პოზიციაზე არ არის ლაპარაკი, აქ ჭორაობაა. ერთი წუთით მათქმევინეთ რაღაცა. ქალბატონო ინგა, როდესაც თქვენ ეთერში ახალგაზრდა კაცი იგინება და გვაგინებს ყველას და არ მაინტერესებს ვის ყველას არა. ქალებთან და თანდასწრებით თქვენ იმას ბოდიშის მოხდასაც არ თხოვთ. არა, უკაცრავად მე მას უთხარი რომ ის გაჩერებულიყო და გაჩერდა ქალბატონო ქეთი და ეხლა ჩემ საქციელზე პასუხისგებას მთხოვთ, გავაჩერი ადამიანი, რომელმაც გააკეთა ის განცხადება, რაც გააკეთა. გასაგებია რომ ამ აღმზრდელობით სამუშაოებს ნუ ჩამიტარებთ, მოდით რა. ფორმატი არის, ვიცი რომ ეხლა გასაგებია სკანდალი, იმიტომ რომ ეს არის ამ გადაცემის ფორმატი, მაგრამ მე პირადად მგონია, რომ ასეთ გადაცემაზე, რომელზეც ასეთი მწვავე საკითხი დგას, ეს კი არ უნდა გამწვავდეს და გაღრმავდეს ამ გადაცემის მეშვეობით, არამედ უნდა ჩაწყნარდეს. დიდი მადლობა. და აქ ყველაფერი ხდება იმისთვის, რომ მოხდეს ისეთი დაპირისპირება, რომ დახოცონ ადამიანები. უკაცრავად არ მივიღებ ქალბატონო ქეთი ამ შენიშვნებს, არ მივიღებ თქვენგან, იმიტომ რომ თქვენ არაერთხელ ყოფილხართ ძალიან ბევრი წლის განმავლობაში რეაქციის სტუმარი და რეაქცია ყოველთვის იყო ამ ფორმატის და მე არ მახსენდება ადრე თქვენგან ასეთი ტიპის საყვედურები. ჩემი მისამართით არ მივიღებ, იმიტომ რომ თქვენ თავად ხართ ემოციური ადამიანი, თქვენ თავად ხართ ის ერთ-ერთი სტუმარი, რომელიც დღევანდელ ემოციას ქმნის ამ გადაცემაში, ამიტომ მე არ მივიღებთ, ხო? მე ძალიან დიდ პატივს გცემთ, გიდასტურებთ ჩემს პატივისცემას, მაგრამ აღმზრდელობით სამუშაოებს ჩემი მისამართით ნუ ჩაატარებთ. ერეკლეს უნდა ბოდიშის მოხდა, თუ არ ვცდები ქალბატონების მიმართ. გისმენთ და ნინუკა ბორჩხიძეს ვაძლევ სიტყვას. გისმენთ. პუტინის გინებას ბოდიშს არასდროს მოვიხდი და არ უნდა აღიქვათ. ცოტა ხმა მაღლა არ ისმის. აუწიეთ. აწეული აქვს. მოსკოვში რო ჩავიდა ბადურაშვილი და წურწუმია, ხალხი ასე რატო ღელავს, რა ხდება, რა წუწუნია? არაფერი, ლექსი გვითხრა. კარგით. დიდი მადლობა. ნინუკა, განაგრძეთ თემა თუ შეიძლება და მე ისევ დარბაზთან ბატონი ზაზა და შემდეგ დარბაზთან გისმენთ. მადლობა, ინგა, მე მგონი მცირედ გაუგებრობაში ვართ ყველა, იმიტომ რომ მე აქ მოვედი უფრო ღრმა პრობლემის განსახილველად და მე მეგონა რომ ჩვენ ვისაუბრებთ ეხლა რაღაცა ზოგადად კონფორმიზმზე ვისაუბრებთ, ჩვენს დამოკიდებულებაზე მტრების მიმართ, ანუ პოლიტიკოსების და ხელოვანი ადამიანების დამოკიდებულებას და რასაც მე დღეს აქ ვხედავ, ეს არის ჩემთვის უხერხული, ეს არის სირცხვილი ორივე მხრიდან მაპატიეთ, მაგრამ მე მგონი ჩვენ უნდა დავიწყოთ ერთმანეთთან ურთიერთობის დალაგება და ერთმანეთთან გარკვევა, ერთმანეთის ატანა უნდა დავიწყოთ ჯერ და მერე ვიფიქროთ ჩვენ რუსებთან დავალაგებთ, დავათბობთ თუ რას ვიზამთ, ეს აუცილებელია, ჩვენ გვძულს ერთმანეთი და ამის ნათელი მაგალითი არის დღეს აქ, როგორც ეს ადამიანები ერთმანეთში კომუნიცირებენ, შეძრწუნებული ვარ სიმართლე რო გითხრა და რასაც ისინი ერთმანეთს უწოდებენ. ეხლა რას ვფიქრობ მე ამ კონკრეტულ საკითხზე, რომელ მხარესაც ვზივარ სავარაუდოდ ეს აჩვენებს ჩემ დამოკიდებულებას ზოგადად, მაგრამ მე კონკრეტულად აი ამ სამ მომღერალს არ და საერთოდ ესტრადის მომღერლებს მე როგორც ხელოვანებს ესე არ უყურებ. მე მათ უფრო რაღაც შემსრულებლებად მოვიაზრებ და რაღაცა პოპულარული ესტრადის პოპულარული ნაწილის რაღაცა ერთ-ერთ შემადგენელს. ანუ ხელოვნება ზოგადად არის პოლიტიკური კონიუნქტურისგან თავისუფალი სფერო. ხელოვანი არ შეიძლება უკმევდეს და უმღეროდეს ხელისუფლებას არც ერთს. ჩვენ გვქონდა საპირისპირო მაგალითი ამ კონკრეტული ადამიანებისგან და მე მინდა მათ ვუთხრა, თქვენ მე არ ვაპირებ არავისთვის ჭკუის სწავლებას და რაღაცა უხერხულ მდგომარეობაში ვარ ეხლაც. მაგრამ გადახედონ, ვთქვათ, აი ესე, თუნდაც რუს მომღერლებს და თუნდაც რუს ხელოვანებს, რომლებიც ყოველთვის თავის მოქალაქეობრივ პოზიციას აფიქსირებენ სწორად და არ უკმევენ იმ თავის ხელისუფალს და არ იღებენ მისგან იმხელა ჰონორარებს, რამხელასაც სხვა იღებენ, რამდენად განსხვავდება მათი, რამდენსაც სხვა იღებს, რამდენად განსხვავდება მათი ხელოვნება. ანუ ბეზრუკოვი ჩემთვის არის ბევრად უფრო ისედაც უნიჭო მსახიობი მგონია, მაპატიეთ რა, მე უნიჭო მსახიობი მგონია. ესე ვერ ერკვევით ხელოვნებაში. ნუ ახლა რატო ვერ ვერკვევით ხელოვნებაში? ტრაგედია, ხმამაღლა ნუ იტყვით მაინც. რატომ ქალბატონ გურანდა, მე ხო არ ვთქვამს. არა, ჩუმად თქვენთვის შეიძლება იფიქროთ, მაგრამ ბეზრუკოვი არის როგორც უნიჭო მსახიობი, ასეთვე უნიჭო მომღერალია და მან დააფიქსირა აბსოლუტურად მიუღებელი პოზიცია ჩემთვის, თუმცა მე გამაღიზიანა ბეზრუკოვის ჩაქოლვამ ქართველების მხრიდან ასევე. მე საერთოდ აგრესიის წინააღმდეგი ვარ. ჩაიქოლა ბეზრუკოვი, როდესაც გამოთქვა თავისი აზრი, კი, ქართველების მხრიდან. სხვა რაღაცის თქმა მინდა. კონფორმიზმი არის მთავარი პრობლემა საზოგადოების, მაგრამ დღეს რასაც მე ვუყურებ, რა ნარატივიც ისმის, მაპატი ინგა, შენი სტუდიიდან ბევრად უფრო სერიოზული განხილვა ისმის ხოლმე და მე არ მეგონა თუ ასეთი დისკუსიის მომსწრე გავხდებოდი. რა არ საერთოდ სხვა არ მომეწონა ეს ფორმები, რომლითაც ადამიანები ერთმანეთს ამკობენ. ქალბატონი, რომელიც კივის, რომ თქვენ ხართ მოღალატეები, ერთი ქალბატონი უძახის ქეთი დოლიძეს, რომ თქვენ სპექტაკლზე მე არ მოვალ, მე თქვენ უვიცი ხართ, თქვენ მოღალატე ხართ, ეს არ არის განსახილველი თემა საერთოდ, ეს არ შეიძლება პირდაპირ ეთერში რომ ხდებოდეს. ჩვენ ეხლა უნდა ვისაუბროთ, არიან თუ არა ეს ადამიანები კონფორმისტები და შეიცვალა თუ არა მათი დამოკიდებულება ოკუპანტის მიმართ ხელისუფლების ცვლილებასთან ერთად. მე ამაზე სასაუბროდ მოვიდი, მე პოლიტიკურ ასპექტს ვხედავდი. კი ბატონო, თუმცა იგივე უნდა გითხრათ ეხლა თქვენც, ის რაც ისმის ამ ეთერში, ამბობთ, ეს არის ის დამოკიდებულებები და ის პოზიციები, რაც არის ზოგადად, არა, საზოგადო, არა, მე დღეს ძალიან ბევრი შენიშვნა მივიღე და ყველა შენიშვნაზე მაქვს ჩემი პასუხი. ის რაც აქ ისმის, ეს არ არის გადაცემისგან დადგმული და რომელი თქვენგანის ხართ ამ აუდიტორიაში, რომელთანაც მე თუნდაც ერთი კითხვა მქონდეს წინასწარ გავლილი. ეს არის საზოგადოების დამოკიდებულება თემასთან. არა, ამიტომ დღეს ძალიან ბევრი შენიშვნა მივიღეთ ხო გადაცემის მიმართ. მე შენიშვნას ვაძლევ ადამიანებს, რომლებიც ერთმანეთს ლანძღავენ პირდაპირ, გახსნილი ტექსტით უწოდებენ მოღალატეებს, მერე მეორე ადამიანი გահკივის, რომ შენ თვითონ ხარ მოღალატე, იმიტომ შენ 9 წელი მე რაღაცა გაყიდული ყავდი თუ რაღაცას ქალბატონი ყვიროდა აქ. ეს არის საშინელება. ჩვენ ვილაპარაკოთ იმაზე, შეიცვალა თუ არა მომღერლების, თქვენ კიოდ, კი, თქვენ კიოდით. მომღერლების დამოკიდებულება ოკუპანტის მიმართ ხელისუფლების ცვლილებასთან ერთად. კარგი, დიდი მადლობა. ეს არის ის რეალობა, რაც ამ სტუდიაში აისახება და აქ არაფერი არ არის ახლა. ზაზა მამალაძეს უნდა მიიცეს. ეს არის რაღაც დავაზუსტო შენთან, ნინუკა. მაპატი ერთი რაღაცა მაკითხინე, ინგა. ეხლა კონიუნქტურა რა ხელისუფლება შეიცვალა და ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში და იმის გამო წავიდნენ ესენი მოსკოვში? ისინი გახდნენ პროსახელისუფლებო უფრო, იმიტომ რომ ხელისუფლების ვექტორი შეიცვალა ქალბატონო ქეთი. და რა, ესე იგი რუსეთის მიმართ უფრო მოსკოვში და იმღერეთო? აი მე არ ვამბობ, ვინ თქვა რომ წადი და იმღერეთო, მაგრამ მაშინ. მას სრულიად გაუგებარი. შენ რატოა გაუგებარი? კი ბატონო, დაასრულეთ. დღევანდელი ხელისუფლების დამოკიდებულება რუსეთის მიმართ არის უფრო ლოიალური, შალვა, მათ არის შენ გაქვს ეთერი და მე იშვიათად. როგორ არის ეთერი ლოიალური კაცი? ჩემი ვექტორით შეიცვალა, მაგრამ არა და ქართული ოცნების ერთ-ერთი მხარდამჭერი. მერე კუკავას პარტიაში იყავი, ცნობილი რუსეთის მხარდამჭერი. ეხლა ხარ ნაცმოძრაობის მომხრე. იცვლებ საიდან მოიტანებ ისი კუკა ჯავა, ჩალვა, ძალიან. ჩალვა, ძალიან დიდი ბოდიში რა, მაგრამ მე არავისარ გაუჭერივარ არც ცამის აღებაზე, არც გამოძალვაზე, შენც იყავი მიშას. ნინუკა, ეხა ზუსტად იმას ამბობ, რაზეც წეღან შენიშვნა გქონდა. ძალიან. კარგი. ხო და ესე ვილაპარაკოთ ერთმანეთში? კარგი. ვექტორები რო იცვლება, მე გითხრა, გამოვხატე ჩემი დამოკიდებულება ამის მიმართ. დიახ, ვექტორი შეიცვალა და ამიტომ ამ ადამიანებმაც შეცვალეს მე ვარ ძალადობის მომხრე ხელისუფლების მხრიდან და სახელმწიფოს მხრიდან. ამიტომ მე ვიყავი წინააღმდეგი იმ ფორმის მართლობის, რაც იყო. კარგი, შალვა, ძალიან რომ ოკუპანტთან იმღეროს. ძალიან გთხოვთ, ეხა ეს არ შეიძლება ეხა ესე თემებზე აქ არა, არ მოგცემ სიტყვას, ძალიან. შენი გაღიზიანება რამ გამოიწვია? ქართული ოცნების ვექტორი შეიცვალა რუსეთისკენ მეთქი. ეს არის შენი გაღიზიანება. ნინუკა, ეხა თამრიკო გვერდწითელიც მოღალატე კაცო, როგორ თქვა მოღალატე არ მეთქი, ქეთი სად ახსენე მოღალატეები? აბა კონფორმისტია? აი, უმციკლო არავინ არ არის. მოკლედ, შალვა, ძალიან. კიდევ ერთხელ ვამბობ რა. ხელწამოსაყრავი ამის ძალიან საინტერესოა. მათ შორის მეც და იმ პოზიციიდან გასცეს მორალური ვერდიქტები. ზუსტად მაგ პოზიციიდან. ძალიან. აქ მორალურ ვერდიქტებზე არ არის საუბარი. აქ საუბარია იმაზე, საით წავიდა დღეს, როგორ შეიცვალა ვექტორი და ადგნენ ეს მომღერლებიც და შეცვალეს თავისი ვექტორი. დიდი მადლობა, ნინო. ეს არის მთელი. ძალიან დიდი მადლობა. ზაზა მამალაძე და გადავდივარ ისევ აუდიტორიას. დიდხანს ვისმინე და დაგაივზივარ, მომეცით ერთი 3-4 წუთი, რომ ჩემი აზრი დავაფიქსირო. აქ იყო არავის არ დაუსვამს არასოდეს კითხვა, მოდი ესე ვთქვათ რა, ჯერ იყო მზე ამოდიოდა ჩრდილოეთიდან, ხო? ეხლა მოდის დასავლეთიდან. ამ მზეს დაარბენილებენ აქეთ იქით როგორც გაუხარდებათ რა. ეხლა ეს მზის ამოსავალი მზის ქვეყანა გვეუბნება, რომ დაალაგეთ რუსეთთან ურთიერთობაო. ამ შემთხვევაში მომღერალია, ხელოვანი არ აქვს მნიშვნელობა, სახალხო დიპლომატი და პირადი ურთიერთობებით ყველა ცდილობს, რომ რაღაცნაირად დაალაგოს ურთიერთობა თავის დონეზე და მე ამაში ცუდს ვერაფერს ვერ ვხედავ, მაგრამ აქ არის მეორე ნაწილი. არავის არ უთქვამს არასოდეს, თუ ჩვენ ვამბობთ იმას, რომ რუსეთი არის ჩვენი მტერი, არასოდეს არ უთქვამს იმას, ის ავასახსენებელი 9 წლის განმავლობაში ჩვენ მტრებს, გოგა ხაჯიძე რო იყო აქა და ნაციონალურ მოძრაობას, რატო უმღეროდნენ? ეს კითხვა არ დასრულდა. უკაცრავად, ჩვენ დღეს ვსაუბრობთ რუსეთში, კონცერტებზე აქ არის ლაპარაკი მტერზე, ქვეყნის მტერზე, ხო? არა, აქ არის ქვეყნის მტერზე. ეს აქედან აქ არის ლაპარაკი, აქ არის ლაპარაკი იმაზე, რომ ჩვენ მტერს ერთი წუთი, ნინუკა, ჩვენ მტერს არ უნდა ვუმღეროთ. მე ძნელად მახსენდება, აი ეს ჯგუფი, ქართველების ჯგუფი, რუსეთს რა პასუხი გაქვს და რა მოვთხოვო. ქართველების ჯგუფი, ბანდა, ნაცმოძრაობის სახით, რომელიც ზიანს, ესეთ ზიანს აყენებდა ჩემ ქვეყანას. აი ამ დროს არავის არ უკითხავს, რატო უმღეროდიო? მე გაგახსენებთ ერთ ძალიან ცუდ ფაქტს რა. როდესაც ბაქრაძე გაყვინო და დანაჩანგალი და რამე ბარყლის ძვალი თუ გაქვთო გამოდით ვიამბოთო, მოდიანო, ხო? ხო იყო ესე? იმ დღეს აგვისტოში გაქანებული კონცერტი იყო რუსთაველის პროსპექტზე, როდესაც ღვაწმოსილი კაცი, ვახუშტი კოტეტიშვილი ესვენა, ვახუშტი კოტეტიშვილი, ცხედარი ესვენა, ქაშვეთის ეკლესიაში არავინ არ გაჩერებულა რა. 10 წუთი. ამაზე კითხვა არავის არ დაუსვამს. არავის პროტესტი არ გამოუთქვამს აი ამასთან დაკავშირებით. არ დაეწყოთ არა, არა, მე სხვა რამე, არა, არა. სხვა რამეს გეუბნები, ნინო არ მისმენ. ვახუშტი კოტეტიშვილის ცხედარი იყო დასვენებული ქაშვეთის ეკლესიასთან. ნაცმოძრაობა წაგებულობს გახკიოდა და მღეროდა რუსთაველის პროსპექტზე. ერთი სიტყვა არ უთქვამთ იმასთან დაკავშირებით და არავის არ დაუსვამს კითხვა რატომ მღეროდნენ. არც იმაზე არავის არ დაუსვამს კითხვა 26 მაისის მერე რატომ მღეროდნენ. კი ბატონო. არა, შენზე არ ვამბობ რა, საერთოდ ვამბობ, არ ყოფილა ესეთი გარხვილის საგანი ეს და არ ყოფილა უამრავი რამ კიდე კითხვის საგანი და ამ მსჯელობის საკითხი არ ყოფილა ეს. აქედან გამომდინარე მე იმას ვამბობ, რომ ორმაგი და ყათმაგი სტანდარტები არის ამ ქვეყანაში და მანა კი ითქვა და მეც მომხრე ვარ იმისა, რომ დამთავრდეს ეს ყველაფერი, მაგრამ დამთავრდება მაშინ, როდესაც გამოვიდა ესეთი ტონით გოგა ხაჩიძე და მსგავსი, ხა გოგა იყო ამ შემთხვევაში, რას შევაცივდი, ვის დაკარგვია რა. დანარჩენები ერთად. ჭკუის სწავლებას სანამ არ შეეშვებიან. მანამდე არ გამთავრდება. ნათია თქვი და გადმოგევა რა. რატო აი რატო რუს ვიღაცას რომ რუსი არ მეუბნები, ნინუკა, რუსი ნინუკა მე სხვაგან მე სხვა რაღაცა ნუ თქვენ ესე იგი ჩვენმა დამოკიდებულებამ მიმიყვანა იმ რადიკალურ პოზიციებზე, რა პოზიციაზეც ეხლა არ მესმის, ესე იგი ნაციონალურმა მოძრაობამ უფრო მეტი დააშავა ვიდრე რუსმა საქართველოში. ნაციონალური მოძრაობა პროცენტულად როგორც ქართველმა ქართველს. აი ეს 200 წელია ნაციონალებმა მეტი დააშავა ჩვენ ისე ძნულს ერთმანეთი ამის თქმა მინდოდა. რომ თქვენ ლოიალურები ხართ რუსების მიმართ და არა ხართ. არავითარ შემთხვევაში მე სხვა რამეს ვამბობ, არ გესმის ესე იგი. მოგვაბრალებ იმას, მე სხვა რაღაცას ვამბობ. შენ რუსს რა პასუხი უნდა მოთო, როცა საკუთარი გინგრევს სახლში? კარგით, გასაგებია. საკუთართან დაალაგე და საკუთარი აიტანე ჯერ და მერე ვილაპარაკე. და ვერ ვიტანე. ეხლა მინდა რომ ავიტანო და არ მაძლევს საშუალებას. აქედან მიდის და მე ნუ მასწავლით იმას. სამჯერ მივწერე პირადად წერილი პუტინს, როგორც მოქალაქემ საქართველოსი და კიდე კანჩალოვსკის, კიდე ვიღაცას. კარგით, იყავით ჩასული მეც მერე გიკარგავთ ვინმე. არა, არ მინდა რომ დამიკარგონ, არ დამიკარგო. მე ვლაპარაკობ განწყობაზე. მე გოგა ხაჩიძე ჩავქოლოთ, ჩიაბერაშვილი. არავინ არ ამბობს, ჩავქოლოთ. ნუ მოძრავენ. ძალიან. ნუ მოძრავენ ყოველ დღე კიდევ. ძალიან იმიტომ რომ პარლამენტარია და მოკლედ თუ შეიძლება და გადავივარ აი ეგ არის უბედურება რომ პარლამენტარია ნუ მიცემ, მე არ მიმიცია. დღევანდელი ხელისუფლების დანაშაული კიდე, დღევანდელი ხელისუფლების დანაშაული ზუსტად ის არის, რომ აი ამათ ამდენი ესე იგი 40 კაცი როდის კარგი, ჩემთვის ეს არის ამ თემაზე რომ მე ვარ ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი, ძალიან უცნაურია რა. კარგით, ზაზა, დიდი მადლობა, დიდი მადლობა. სანაცვლოდ ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდი მადლობა, ნათია მოკლედ ბრძანეთ და გადმოვდივარ. აი ისევ ჩვენი მომღერლების თემას დავუბრუნდები. აქ ბევრჯერ ითქვა, რომ ისინი უმღეროდნენ ნაციონალურ მოძრაობას. არ უმღეროდნენ. ისინი ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის დროს იმ ხელისუფლების დაფინანსებულ პროექტებში მონაწილეობდნენ. ნაციონალურ მოძრაობას ისინი არ უმღეროდნენ აფხაზეთს, რაღაც ამ მშობლოს და ასე შემდეგ. სხვა საკითხია, რომ მე მაგალითად მიმაჩნია, რომ ხელისუფლებას საერთოდ არ უნდა აფინანსებდეს ხელოვნებას და არ უნდა ერევდეს და არა, არ უნდა აფინანსებდეს არავითარ შემთხვევაში. საერთოდ ხელოვანი ხელოვნების დიდი ბოდიში, ქალბატონო თიქეთი, არა, არ უნდა აფინანსებდეს ხელოვანი, უნდა თვითონ შოულობდეს. არც ერთ არა, არა, არც ერთ არა, არა, კატეგორიულად წინააღმდეგი ვარ. არავითარ შემთხვევაში განსაკუთრებით ხელოვანებს არ უნდა აფინანსებდეს, იმიტომ რომ მერე ხელოვანები იქცევიან სწორედ აი ესე კორუფციულად. აბსოლუტური ფაშიზმი. და ეს უკვე აღარ არის ხელოვნება, არამედ ეს აღარ არის ხელოვნება. ფაშიზმი. რატო მაყურებელი გადაგიხდით ეს ფაშისტები აფინანსებენ. კი, აუცილებლად გაჩერდი ეხლა რას ლაპარაკობ? კარგ ხელოვანს ეყოლება მაყურებელი, მსმენელი და ასე შემდეგ და მე ვფიქრობ იმ მომღერლების პრობლემას. ამ მომღერლების, ვისაც ეყოლება მაყურებელი, ის არის ეხლავე გადმოვდივარ თქვენთან. ამ მომღერლების პრობლემაც ის არის, რომ ისინი ეძებენ სწორედ რაღაცა, სწორედ პოლიტიკურ კონიუნქტურას. ჩემი აზრით ეს არის პრობლემა, ანუ ისინი მაშინ იყვნენ კონიუნქტურაში და ეხლაც ერთგვარ კონიუნქტურაში არიან, ნინუკა მართალი თქვა, სახელმწიფოების ვექტორი შეიცვალა, ლოიალობა ოკუპანტი რუსეთისადმი ჩემთვის აბსოლუტურად მიუღებლად, ასე ვთქვათ, მაღალია, ამიტომ მათ გარისკეს და ვთქვათ, წავიდნენ ესე ძალიან არაპოპულარულ ნაბიჯს. ძალიან დიდი მადლობა, გადმოვდივარ დარბაზთან. რაღაცას ამბობდა, არ ვიცი, დათო რაღაც თქმა გინდოდა, წეღა და შემდეგ ლიზა რეპლიკა და მოდით, მე მაინტერესებს ეხლა თითოეული თქვენგანის პოზიცია, ვინც აქ სხეთ ხართ. გისმენთ? არა, ჯერ ერთი ეხლა მე მინდა უბრალოდ ამ ქალბატონს ეხლა მე პრინციპში მესმის, რო ეძახის, რომ აი იქ თუ ხართ ნამყოფი საზღვარზე და რაღაცა. ნუ დამენჯერეთ, რომ აქ შიგნითაც ძალიან სავალალო სიტუაცია არის, თუნდაც იგივე ეს საბავშვო ბაღები რაც არის, ძალიან ბევრი რაღაცა დანგრეული და აქ ვინც ცხოვრობენ იმათ უჭირთ ძალიან. მერე მეორე რო ის რადგან ის ვიღაცა პარლამენტარია, ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე იმან უნდა მოძღვროს და რაღაც მასწავლოს ჭკუა, ეს არ არის არანაირი ისეთი სტატუსი რომ პარლამენტარია. მასე ეხლა მეც ვიყურებ და მეც ვიყავი 20 წუთი პარლამენტარი ეხლა და იმას ხო არ ვიძახით რომ მომისმინეთ მეთქი ხო? ხო და ვინ გამომიშვათ. და კიდე ის რომ თქვა არ შეიძლება თუმე ისინი დაფინანსება იყოს ხელოვნების და რაღაცა, მე ამის მომხრე არა ვარ, იმიტომ რომ ყველაფერი თქვენ რო იძახით რომ იმას თავისი ის აყავს, რა ქვია, მსმენელი ყავს თუ ვიღაცა ყავს, ის ადამიანი რომ მოვიდეს შენთან და მოგისმინოს, ამისათვის შენ უნდა აიღო დარბაზი, აიღო აპარატურა, აიღო ძალიან ბევრი რაღაცა, ეს ყველაფერი ყის თანხები. თუ არ აქვს ხალხს ამ ქვეყანაში იმის საშუალება რომ იყიდოს თუნდაც ის ბილეთი, აზრი არ აქვს იმ კონცერტის ჩატარებას და მე ეხლაც რაღაცას ვიმარშრუტებ რა ვაპირებ, მაგრამ ვიცი რომ იმ კონცერტიდან მე ვთქვათ, ვერ ვნახავ მოგებას, იმიტომ რომ ეგეთი ის არის ხო დღეს აქ სიტუაცია არის, რომ არ არის ეს მომგებიანი და ის თემა რომ ეხლა დღეს ჩვენ აქ მოვედით და რაღაცებს ვსაუბრობთ აქ, როგორც მე მესმის, აქ საუბარი არის და გულისკენა არის იმ სამ პიროვნებაზე, ვინც თავის დროზე მღეროდა იქ და ეხლა მღერის აქ. ესეც არ არის, ნუ აქ არა, იქ და აქ არა, აქ არის საუბარი იმ მომღერლებზე, რომლებიც თავის დროზე ვიღაცასთან და ეხა მღერიან სხვასთან, ასეთი ის არის, ხო, თემა არის და ჩემთვის ის არის მუსიკოსი. ის აქაც შოულობს, იქაც შოულობს. ჩვენ ავძივართ ბიუჯეტზე, გვაპატიეთ, რომ რაღაცეები ის რაც ვიცხოვროთ. აქ პოლიტიკა არაფერ შუაში არ არის. აქ არის ელემენტარული ეკონომიკა, რომ იმ მომღერალმა უნდა იმღეროს, უნდა ჩაწეროს, ამისთვის არის საჭირო თანხები, ის აკეთებს ყველაფერს. ძალიან დიდი მადლობა. აჩიკოს ვაძლევ სიტყვას, გისმენთ. მე მინდა გითხრათ, რომ უკაძავა ძალიან გთხოვთ, მოვისმინოთ. ეს თბილისობა მოსკოვში ერთი წუთი არ ისმის. დიახ. თბილისობა მოსკოვში შარშანაც მოეწყო, მაგრამ არავის ერთს არ აღუნიშნავს და არც უკითხავს, ვინ გამოვიდა, ვინ მიიწვიეს თუ არ მიიწვიეს. და წელს ატყდა ესეთი აჟიოტაჟი. მე ვფიქრობ, რომ ეს არის სწორედ აი ამ სამი პიროვნების მიმართ და რეაქცია და არა იმის მიმართ, რომ ეს თბილისობა იქ იმართება. იქ იმართება, ხა ჩვენ ამას ვერ ვმართავთ ამ სიტუაციას. შარშან მაგალითად დაფინანსება იყო მერიისგან, მოსკოვის მერიამ დააფინანსა და ასევე დააფინანსა ხუბუტიამ. ეს იყო ერთობლივი. წელს არ ვიცი. წელსაც ალბათ ესეა. აქედან გამომდინარე, აქ საკითხავია ფინანსებზე არის ლაპარაკი თუ არ არის, მე ვერ არ არის, ჰონორარი არ აუღია. შარშან ყოველ შემთხვევაში ფინანსებზე იყო ლაპარაკი და ეს ცვლის რამეს, აჩიკო? მე ვთვლი, რომ ამ სიტუაციაში არა. იმიტომ რომ როდესაც მე ჩემი აზრი ესეთი არის და ყოველთვის ამას მივყვები ამ ჩემ აზრს, რომ არასოდეს პოლიტიკურ აქციაში არ უნდა მიიღო მონაწილეობა. ეს პოლიტიკური აქცია იყო? კონცერტი თბილისობა არის პოლიტიკური აქცია. და მათ მიიღეს ვის სასარგებლოდ ამ პოლიტიკურ აქციაში? ვინც მოაწყო, ვინც მიიწვია. პუტინის ამბობ? მე პუტინს არ გაუკეთებია ეს, გაკეთა მოსკოვის მერიამ და ხუბუტიამ ერთობლივად ალბათ, მაგრამ ჩანს რომ ხუბუტია ასახელდება ესე. ანუ თქვენ ამბობთ რომ ეს იყო პოლიტიკურ აქციაში მათი მონაწილეობა. რა თქმა უნდა, თბილისობა ამ შემთხვევაში არის პოლიტიკური აქცია. როგორც გინდათ აქ იყოს თბილისობა, ესეც პოლიტიკურია, აბა ეს არ არის უბრალოდ ზეიმი სახალხო. დიდი მადლობა. ფაქო, ლევან გოგორელიანს მინდა დაუსვა შეკითხვა. იყო ადამიანი, რომელიც კვ-ნში მონაწილეობდა და რომლის გუნდის გამგზავრებასაც მოჰყვა სწორედ ისეთივე რეაქცია, რაც მოჰყვა და შესაძლებელია უფრო ცოტა ნაკლებად ან მეტად დღევანდელ რეალობას. გისმენ? აი რას ამბობ შენ, რა არის შენი პასუხი? ჩემთვის რა არის მთავარი. პირველად იყო 2012 წელს, როცა წავედით გუნდი 7 წლის პაუზის მერე წავედით გუნდი სოჩაში ჩავედით. შემდეგ ამ დროს გვაფინანსებდა ჩვენ კულტურის სამინისტრო და სპორტის სამინისტრო ერთად. შემდეგ მოხვდით უკრაინის ლიგაში, სადაც მოვიგეთ თამაში. შემდეგ რომ მოვიგეთ, მერე მივედით ისე კულტურის სამინისტროში და ვუთხარით, რომ ჩვენ თამაში მოვიგეთ და კიდე გვჭირდება თანხები და პასუხი იყო ესეთი, რომ ანუ თქვენ რამდენსაც მოიგებთ, უნდა იაროთ სულ და პასუხი ჩვენგანაც იყო კულტურის სამინისტროდან ამჟამინდელ კულტურის სამინისტროზე საუბრობ. შეიცვალა როგორც ვიცი მე. არა, მე ვამბობ, ანუ უკვე ოცნების გამარჯვების შემდეგ სამინისტროზე. მიზანდარი იყო ზუსტად 2012 იყო. 2012 წელი. ამის მერე მოხდა ის, რომ გუნდი ფინანსების გარეშე დარჩა აბსოლუტურად. და ვიყავით ჰაერში გამოკიდებული. და მერე შემდეგ მიხეილ ხუბუტიამ დაგვაფინანსა. აქაც ხუბუტიას ფინანსები. და დღეს ვართ პრემიერ ლიგის ჩემპიონები, რომელიც საქართველოს გუნდს არ გაუკეთებია. ეხლა არ ვიცი, შეიძლება ადამიანები არსებობენ, ვისაც ესეთი რამე არ უხარიათ, მაგრამ მე ვერ ხვდები ამ ადამიანებს. იმიტომ მე როგორც ამ თამაშის მიმდევარი, როგორც არის, იცოდეთ რომ ყველა მინდა რომ კარგად გაიგოს ეს ნათქვამი, რომ თუ ფეხბურთელი თამაშობს ფეხბურთს და მას აქვს აზარტი იმის, რომ ითამაშოს ფეხბურთი, ზუსტად იგივე აზარტი აქვს ამ თამაშს, კავენის, რაც ქვია კავენი. მე ვხვდები ახლა შეიძლება ბევრისთვის ეს წარმოუდგენელია, მაგრამ მე გეუბნებით რომ ესეა. მაგრამ აი იგივე თემა რომ ეს იყო დაუშვათ ოკუპანტი ქვეყანა, სადაც მოღვაწეობს ხუბუტია, რომელიც არის კრემლთან დაახლოებული ეს არის ოკუპანტი ქვეყანა, ეს არის ოკუპანტი ქვეყანა, სადაც ეს არ იყო დისკომფორტი. ეს არის ოკუპანტი ქვეყანა, სადაც ტარდება ეს კავენი და სადაც ქართველებმა მოვიგეთ და მთელს შუა მოსკოვში მიდიოდა ძალიან ბევრი ქართველი ვიდექით ერთად, ვმღეროდით საქართველოს ჰიმნს, ვაფრიალებდით საქართველოს დროშას და ძალიან ბევრ რუს იქაურ მეგობარს დავუმეგობრდი უკვე. ძალიან კარგად ვარ და მე ამაში ვერაფერს ცუდს ვერ ვხვდე. მით უმეტეს, როცა თუ ხელოვანი ადამიანი მუსიკოსი ხარ, მღერი, ყველას აქვს თავისი ბაზარი ბიზნესის და საქართველო ესეთი ბაზრისთვის არის ძალიან პატარა. და როდესაც ყავს მეზობელი ამხელა ბაზრით, სადაც შეგიძლია რომ შენი თავი გამოამჟღავნო, კიდევ უფრო ფართო მასებს გააცნო, მე ვერ ვხედავ ვერანაირ პრობლემას. დიდი მადლობა დათო, მისაღებია ეს თქვენთვის ეს პასუხი? ამ კონკრეტულ შემთხვევებში რაც ეხლა ხდება, რუსეთი რასაც ატარებს და აწარმოებს, ჩემთვის არის მიუღებელი. მე არ მინდა ჩემი არც ერთი CD თუ ოდესმე ჩავწერ რამე დიდ ლეიბლთან გავაკეთებ კონტრაქტს და ჩავწერ, არ მინდა რომ არც ერთი, მინდა რომ დაბლოკილი იყოს რა, იმიტომ რომ აი ესე მინდა. ჩემთვის მიუღებელია იმ ქვეყანასთან მეგობრობა, რომელმაც აი ტიპმა გირტყა მაგრად, მერე მიუბრუნდა მეორე სურტყამს და შემდეგ მიხვდა, აუ აღარ მცემო რა და მოდი რა ვმეგობროთ. ხო, აი მაგრად ტეხავს რა. კარგი. გიბრძანეთ და მე რეკლამას გამოვაცხადებ ეთერში, გისმენთ. მე მგონი ნაწილი საზოგადოების ჩვენთან არის საშინლად დაავადებული ასეთი ძალიან ცუდი ავადმყოფობით, რასაც ქვია რუსოფობია. და ამაში დიდი წილი მიუძღვნის, რა თქმა უნდა, ჩვენ ნაციონალურ მოძრაობას, რომელმაც ეს დათესა და მოწამლა პრაქტიკულად ჩვენი ახალგაზრდობა. მე იქიდან რო ჩამოვედი, რო დავიბადე, რო გავიზარდე 6 წლამდე, რო ჩამოვედი, უკვე მქონდა რაღაც ცუდი შეგრძნება. მათ მიერ მე ვამბობ, ეს არის ძალიან დიდი და ცუდი დაავადება. თუ ჩვენ უზენაესი მიზანი გვაქვს, რომ გავამთრიანოთ ჩვენი ქვეყანა და უკეთესი მომავალი გვქონდეს საერთოდ, უნდა უფრო რაციონალურად ვიფიქროთ და ეს ისტერიები არ უნდა დავმართოთ. და რაც უფრო ისტერიები, ეს აბსოლუტურ ისტერიულ მდგომარეობაში ვართ ჩვენ, ამ ისტერიას ვაღვივებთ ჩვენ და გვინდა ამ ისტერიით ცხოვრება. მე არ მინდა ამ ისტერიით ცხოვრება. მე 25 წელი უყურებ ისერიას, რომელმაც დაანგრია ის ქვეყანა, სადაც მე დავიბადე და ვიცხოვრე. ვის გულისხმობთ რუსოფობებში? მე მგულისხმობ. მე ახლა თქვენ პირადად არ გითქვი, მე ვიტყვი რომ ეს რუსოფობია არის დავადება სერიოზული. არა, ეს რიტორიკა აღარ ისმის ეს არის სერიოზული ავადმყოფობა. ჩვენ ახალ თაობას აღარ გვინდაო, პასუხი არის ესეთი. ახალი თაობას, ხო და ახალი თაობის სახელით ნუ ლაპარაკობს ეს ახალგაზრდა ჯერ ერთი. ეგ ერთი ნუ ლაპარაკობ. რატო უნდა ვიცხოვროთ თქვენ წაზე? დიდი მადლობა რა. მოვდივარ. თქვენ გაქვთ თქვენი ფაკები ილაპარაკეთ და იყავით თქვენთვის, კაცო. იყავი იფაკეთ ბოლომდე, კაცო, ჩვენ მოგვეცით ნორმალური საშუალება საუბრის. ღმერთმა ქნას, რომ თქვენ გახდეთ ისეთი ხელოვანი, რომ თქვენ CD-ით ჩაწეროთ ყველაფერი და თქვას ვიღაცამ, რომ ეს არის ხელოვნება, თუნდაც იგივე როკ მუსიკაში. კარგი, დიდი მადლობა. არ გიცნობთ, მაგრამ იქნება ისეთი რამე შექმნათ, რომ მერე გაგიცნოთ. მაგრამ თქვენი პირადი პოლიტიკური შეხედულება როცა მოსკოვი კარგად მოიქცევა, მაშინ ჩავალ. მაშინ წახვალ. ნუ კარგი. კარგია. გონიათ არ მენატრება თუ რა ისავა? არა მგონია. არა მგონია. ლუკას, თქვენ თეატრმცოდნე ხართ თუ ხელოვნებათმცოდნე? მე ვარ პოლიტოლოგი, რა. მაგრამ როგორც ექსპერტი საუბრობდით ბეზრუკოვის ნიჭზე. ხო, მერე რა, აქ რა არა, იმიტომ რომ ადამიანი შეიძლება როგორც მაყურებელი ისე საუბრობდე რა. კომპეტენტური ხელოვნებაში და რა უფლებით საუბრობთ მასზე. მე შემიძლია ვთქვა, ვსაუბრობ იმ უფლებით, რომლითაც ვსარგებლობ მუდმივად. დავამთავრებ და მერე თქვენ მიპასუხებთ. ადამიანი არის ძალიან ნიჭიერი მსახიობი, აღიარებული მწერალი, პოეტი და რეჟისორი. ამიტომ მოდით ნუ ვიდავებთ ახლა ბეზრუკოვზე და მადლობა დათო ოქიტაშვილს რომ ყავდა ჩამოყვანილი. ეს ერთი. მეორე, ძალიან დიდი მადლობა იმ ადამიანებს და ქეთი დონიძეს პირადად იმისათვის, რომ ჩამოყავთ რუსული თეატრები და ჩვენ ვხედავთ ნამდვილ ხელოვნებას. მე პირადად ძალიან მიყვარს და უღრმესი მადლობა როგორც მაყურებელს თქვენ. მაგრამ ერთი პატარა რემარკა ქალბატონ გურანდას მინდა ეს რემარკა დაუბრუნო. სლავა პოლუნინი ახსენეთ, ეს იყო მართლა შოუ, თეატრი, მაგრამ სლავა პოლუნინი წლებია ცხოვრობს ევროპაში, ის გაქცეულია რუსეთიდან. როგორც ბორის აკუნინი და ძალიან ბევრი ხელოვანი. არა, ტყუილია. კი, არ არის ტყუილი. ერთი წუთით რა, მე სლავას ძალიან ახლოს ვიცნობ, სლავა არ არის გაქცეული, სლავას უბრალოდ გაქცეული არ არის. ერთი ცხოვრება ევროპაში და არა რუსეთში პუტინის რეჟიმში. ერთი წუთით დამამთავრებინეთ. არა, ერთი წუთით ხელოვნებას რაც ეხება. ერთი წუთით ლიზა, სლავა პალუნინმა გააკეთა რამოდენიმე წლის წინ ყველაზე დიდი, უზარმაზარი თეატრალური მსოფლიო ოლიმპიადა მოსკოვში. სლავა პალუნინი არის ევროპაში იმიტომ, რომ იქ ძალიან დიდ ფულს აძლევენ და წასულია იმიტომ კი არა, რომ რუსები არ უყვარს და რუსს თავის ქვეყანა არ უყვარს, იმიტომ რომ იქ ძალიან დიდ ფულს აძლევენ. დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა კახა კუხიანიძის დარბაზში გამო კი არ არის წასული. კარგით, რას იტყვით თქვენ? მოდით. ბატონო? კომპეტენციით მე რატო თვლით, რომ ჩემზე მეტი გესმით? იქნება სხვა დარგები მობრძანდით და აქ კარგით, კარგით, გისმენთ თქვენი პოზიცია და რეკლამა ეთერში თუ საკითხში ლიტერატურაში ხო უკაცრავად თუ მოусმინოთ უკაცრავად რა. თუ არაფერს არ ვიტყვი, შემიძლია გავჩერდე თუ არა, მოусმინოთ თუ შეიძლება თქვენი პასუხი ჩვენს გადაცემის ჩვენი გადაცემის მთავარ შეიძლება მოეწონა ჩემი ნათქვამი, ვიღაცა შეიძლება არ მოეწონოს, შეიძლება მაგრამ ეს ნაკლებად მაინტერესებს. მე რაც შეეხება იმ სამ მომღერალს, ხო, მე ვთვლი რომ არაფერი ესე კატასტროფა არ ჩაუდენიათ, რო ვთქვათ ესე რაღაცა განვსაჯოთ და რა ჩავქოლოთ, ხო, როგორც ესე ხდება რაღაცა Facebook-ია თუ ასე შემდეგ. თუ ქართველებისთვის იმღერეს ამათმა, მე ვფიქრობ, რომ აქ არაფერი არ არის ცუდი. მე ძალიან თავშეკავებული ვარ და ამით დავამთავრებ ჩემს სათქმელს. არაფერი არ არის ცუდი, ანუ თქვენ ჩახვიდოდით ასეთი შემოთავაზების პირობებში. რა თქმა უნდა, მეც ჩავიდოდი. კარგით, მოგცემთ მე ოდნავ მოგვიანებით კითხვას, ანრი, წახვიდოდი თუ არა, ან ქონია თუ არა მიწვევა? ანრი ჯოხაძე. იცით რა არის? გამარჯობათ, მათქმევინე, დღეს არ ვარ ხმაზე, მაღალ ხმაზე ვერ ვისაუბრებ. გისმენ. მე არ ვიცი, მე შეიძლება ვერ წავსულიყავი ერთი მიზეზის გამო. რა მიზეზი? თქვენ იცით ალბათ ჩემი ბოლო პერიოდის გატაცება ასტროლოგია და ჩემი შავი მთვარე რუსეთშია და მე ვერ ჩავიდოდი. კარგი, ეხლა ცოტა სერიოზულად. არა, ნუ აქ იმდენი სერიოზული საოცრებები ითქვა, რომ ცოტა უნდა განმუხტოთ. რა არის იცი, მე ამ მომენტში ვერ გავაკრიტიკებ ჩემს კოლეგებს, მეგობრებს, შემიძლია ასე გითხრათ პირდაპირ. თუ ჩვენ მომღერლებს ამ შემთხვევაში ვიტყვი, რაღაც ელჩების მანტია მოგვასხა საზოგადოებამ, რომ არ იქა ჩვენ უნდა დავათბოთ აქეთ იქით ურთიერთობები, მაშინ გაგვარკვიეთ თავიდან ბოლომდე და პოლიტიკოსებზე შეიძლება უკეთესი ისიც კი გავატაროთ პოლიტიკა. მაგრამ ის რაც დღეს მოვისმინე, აი ჩვეულებრივ დემაგოგიაში ვართ ხალხო. ვისი მხრიდან? აი ყველა რა, ანუ ერთი მხარე ერთს ამტკიცებს, მეორე სად არის კულტურის პოლიტიკა? აი რა არის ამ შემთხვევაში ჩვენი კულტურის პოლიტიკა, რას ვაკეთებთ ამის? საერთოდ ამან დაკარგა მე მგონი ფუნქცია, ხომ ასეა? ქალბატონო ქეთი, თქვენ დამეთანხმებით. არ არსებობს, ხო? ეხა აგერ მშვენიერ ქალბატონი ამბობს, ეს მომღერლები მე არ ვთვლით და თქვენ აქ ზიხართ და განიხილავთ და დარწმუნებული ვარ, ხვალ ბევრად პოპულარული შეიძლება გახდეთ, ვიდრე გუშინ იყავით. ამ თემაზე ვიღაც მომღერალი არ არის ერთი წამი. ღირებულად და საერთოდ გასაგებია, მაგრამ თქვენ შეიძლება ლელა წურწუმიას არ თვლიდეთ ღირებულად, მაგრამ თქვენი შვილიშვილები ლელა წურწუმიას ვარსკვლავზე გაივლიან ფილარმონიის წინ, დამიჯერეთ. ჩემი შვილიშვილები უფრო მაღალი ხარისხის მუსიკას მოусმენენ, ვიდრე ნინი ბადურაშვილი მღერის. ტალახის სროლა, თუ თქვენ არ მიგაჩნიათ ეს ადამიანები, ისე არ არის საჭირო აი ესე გადავუაროთ, იმიტომ რომ ეხა როგორ თუ კი იგივე თამრიკო გვერდწითელივით ჩემთვის გენიალური მომღერალი არ ცხოვრობენ ჩვენი ქართველი მომღერლები რუსეთის ტერიტორიაზე და პასპორტები არ აქვთ, ამიტომ არ უნდა ვლანძღოთ. მადლობ. თორე შეიძლება მე გულის სიღრმეში გეთანხმებოდეთ, არის ის მოქალაქეობრივი მომენტი, მაგრამ უნდა დავინდოთ ერთმანეთი, სხვაგვარად ჩვენ შიდა პრობლემებს ვერ მოვაგვარებთ. კარგით, გადაცემაში რეკლამის დროა, ასეთი საინტერესო დისკუსიით ჩვენ დავბრუნდებით რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ არ გადართოთ. კვლავ მექნება შეკითხვა ქალბატონ ქეთისთან, ქალბატონ გურანდასთან, ნინუკასთან, ნათიასთან, ყველასთან, ვინც არის ჩვენი გადაცემის სტუმარი და ჩემი კოლეგა ზის აქ ჟანა ასანიძე, რომელიც მუშაობდა ამ თემაზე მოსკოვური თბილისობის შესახებ. მოკლედ დავბრუნდებით რამდენიმე წუთში, იყავით ჩვენთან. მაშ ესე საკმაოდ საინტერესო დისკუსიაა ჩვენს გადაცემაში. ჟანა ასანიძე, ჩემი კოლეგა, განაგრძობს თემას, რომელიც მუშაობდა ამ თემაზე. ჟანა, საბოლოოდ, როდესაც შენ მუშაობდი, ამზადებდი ამ ინტერვიუს მასალას, როგორი პოზიცია ჩამოგიყალიბდა შენ? ანუ რა მოხდა ქართველი მომღერლების მონაწილეობით იმ კონცერტში? მე ერთი თავიდანვე უნდა აღვნიშნო, რომ პოზიცია არ ჩამომიყალიბდა, იმიტომ რომ მკვეთრად განსაზღვრული პოზიცია მქონდა იგივე წინა წლების მანძილზეც და პრინციპში იგივეს ვფიქრობ ახლაც. თავიდანვე ასევე უნდა ვთქვა, რომ რუსეთი ცხადია არის ოკუპანტი და მიტაცებული აქვს ჩვენი ტერიტორიები. ასევე მიმაჩნია, რომ მთელი საქართველო არის ვალში გიორგი ანწუხელიძის წინაშე, იმიტომ რომ ეს არის გმირი, მაგრამ მე არ მესმის ზოგადად ისტერიკა, რომელიც არის საქართველოში. პირდაპირ დავარქმევ ამას, რა ვიცი, შეიძლება ეწყინოთ ვიღაცებს, მაგრამ მარაზმატიკულ დამოკიდებულებას ზოგადად, იმიტომ რომ ჩვენ ვართ გმირები იმ შემთხვევაში, თუ ყოველ დილით ლოცვასავით დავიწყებთ პუტინის და მედვედევის ლანძღვაგინებას, იმიტომ კი არა რომ მე ამას ვეწინააღმდეგები, მხოლოდ იმიტომ რომ ეს მე არაფერს არ მაძლევს. ამიტომ მე მაგალითად ერთი ფაქტი უნდა გავხსენო და მიხვდები ჩემს დამოკიდებულებას. ჩემი მეგობარი მიყვებოდა რომ ბავშვთან ერთად უსმენდა მანქანა. ქვეყანაში რუსულ სიმღერას და უცებ გამახსენდა, რომ ეს არის ოკუპანტი ქვეყნის სიმღერა და ინსტინქტურად გამოვრთე მანქანაში ეს სიმღერა. ჩემი აზრით ეს არის მარაზმული დამოკიდებულება, იმიტომ რომ მე სიამოვნებით ვუსმენ რუსულ ესტრადას. ჩემთვის ძალიან პატივსაცემი ადამიანები არიან, ვინც თბილისობაზე ჩავიდნენ საქართველოდან. ასევე არ მესმის ისტერიკა, რომელიც დაგორდა მიხეილ ხუბუტიას ფულთან დაკავშირებით. მე არ მგონია, რომ მან პუტინის პროექტი დააფინანსა. მე მგონია, რომ უამრავი ქართველი ადამიანი გაახარა იქ და მეტიც, მე ვერ მექნება ცუდი დამოკიდებულება რუსი ხალხის მიმართ, იმიტომ რომ იგივე ნაციონალების პერიოდში მე როგორც ჟურნალისტი ვიყავი ჩასული რუსეთში და მე ვნახე ქართველების დამოკიდებულება დიასპორასთან ვიყავი შეხვედრაზე. ჩემი ბაბუა იქ ცხოვრობს, ჩემი ბიძა იქ ცხოვრობს და მე არ მაქვს უფლება დღეს რუსი ხალხი გავლანძღო, თორე პუტინი დღეს არის და ხვალ შესაძლოა უფრო პროგრესულად მოაზროვნე ძალა მოვიდეს პოლიტიკაში, მაინც იმედით ცხოვრობს ადამიანი და შესაძლოა რომ ეს დამოკიდებულებები შეიცვალოს, მაგრამ მე არაფერს არ მაძლევს ლანძღვა-გინება პუტინის, ამიტომ შენ როცა ხარ პოლიტიკოსი და მე შენ განდე მანდატი, შენ ვალდებული ხარ თავიდან ამარიდო ყველანაირი აგრესია, იგივე თუნდაც ცუდი მეზობელის მხრიდან. მე პასუხისმგებლობას ვანიჭებ აი ამ მარაზმულ დამოკიდებულებაში წინა ხელისუფლებას, იმიტომ რომ მან პრაქტიკულად გენოციდი მოუწყო ქართულ ხალხს და ეს დარჩა შეუფასებელი. ასე რომ მოდი რუსეთზე მერე ვილაპარაკოთ. მადლობ. ქალბატონი ირმა და მოსკოვიდან პირდაპირი ჩართვა გვაქვს. გისმენ და შემდეგ ჯემალ ჭკუასელი შემოგვიერთდება. 230 წელზე მეტია. რუსეთი ეწევა საქართველოს ოკუპაციას. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩემთვის ყოვლად მიუღებელია ოკუპანტის კარებზე ცეკვა და თამაში, სიმღერა ნებისმიერი ფორმით. კარგით, არჩი ფურცელაძე გვერთვება პირდაპირ ეთერში. იგი არის ერთ-ერთი ქართველი მომღერალი, რომელიც უკვე დიდი ხანია მოსკოვში მუშაობს. რას იტყვის იგი? საღამო მშვიდობის არჩი, დიდი მადლობა რომ იღებ გადაცემაში მონაწილეობას. ასევე მონაწილეობდა იგი მოსკოვურ თბილისობაში, რამდენადაც ჩვენ ვიცით, აქ არის ძალიან დიდი დისკუსია იმაზე, რამდენად არის მისაღები ოკუპანტ ქვეყანაში ჩასვლა და კონცერტში მონაწილეობის მიღება. რა პასუხი გაქვს შენ აი ამ პროტესტზე? შენ ხარ ადამიანი, რომელიც მან ცხოვრობ და მან მუშაობ. გისმენ. პირველ რიგში საღამო მშვიდობისა ინგა, საღამო მშვიდობისა დამსწრე საზოგადოებას, ტელემაყურებლებს თბილისს, საქართველოს. აპლოდისმენტებით მოვეფეროთ მაინც ერთხელ მაინც მოვეფეროთ ერთმანეთს ხალხო. მონატრებულები, მე მომენატრე თქვენ გიყურებდით სანამ მოვდიოდი და ვიხილე სახეები, რომელიც საუკუნე აღარ მინახავს და ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ და კარგად ხართ, მაგრამ აი ეს მაგრამ და სამი წერტილი ჩემ და სამწუხაროდ უნდა დავსვა აქ, იმიტომ რომ აი ეს აგრესია, რომელიც ეხლა მოდის და აბსოლუტურად ვეთანხმები ქალბატონ ჟანას გამონათქვამს, ეს რაღაც მართლა მარაზმში გადავარდნილი ეს აზრი იმისა, რომ ყველა რატომღაც გახდა პოლიტიკოსი და უცებ რატომღაც გამახსენდა ესეთი სახუმარო გათვლა, როცა ამბობდნენ, რომ ქართველებო გაითვალეთო და პირველი ყველა პირველები ვართ, ყველა ზუსტად ვიცით რას ვაკეთებთ, ყველა დარგში ვართ ჩემპიონები, ხალხო არ არის ესე საქმე, იმიტომ რომ დრო ისე იცვლება. მადლობთ. დრო ისე იცვლება, რომ დღეს ინგა შენთან სტუმრად ზის ადამიანი, რომელმაც ესე იგი ალბათ საინიციატივო ხიდი აგდო, მოდი ესეთი თბილისური ჟარგონით ვიტყვი და ერთი კვირის განმავლობაში what the fuck იქნება ძალიან პოპულარული. ამას რამოდენიმე წლის წინ არავინ არ იკადრებდა პირდაპირ ეთერში, როცა ამხელა საზოგადოება გიყურებს და ნუ არ ვიცი, პატარა ტაში ჩემგან მაგ ადამიანს, რომელსაც მეც არ ვიცნობ და ალბათ ისაც არ მიცნობს მე. როგორ არ გიცნობ და ძალიან ნიჭიერი ტიპი ხარ, დაჟე ბევრ რუსზე ვინც მან ცხოვრობს. ძალიან დიდი მადლობა. მოკლედ პატარა ტაში ჩემგან და ჩემი ძმისგან, ჩემო კვაჭაძისგან შენ რო ის what the fuck-მა დახურა. მაგრამ მე არ მიმაჩნია რომ ეს სწორია. რაც შეეხება ხალხო, მე ერთი რაღაცა მინდა აგიხსნათ. ერთმა ძალიან კარგა ღვთისმცემმა კაცმა, რომელიც მან ზის, არ ვიცი სამწუხაროდ რა ქვია მას, ვერ მოვასწარე წაკითხვა. თქვა რომ 700,000 ქართველი ცხოვრობს რუსეთში და 300 მოსკოვში. გამაგებინეთ ხალხო, რახან ესე ჩავკეტეთ რაღაცა ფარგლები, ჩვენ, ანუ მე არჩილ ზურაბიძე ფურცელაძე, რომელიც ცხოვრობ მოსკოვში უკვე 9 წელია, საქართველოს მოქალაქე აღარ ვარ და აღარ მთვლით ქართველად? რას უპასუხებდი, დათო? რას არა, შენ ხარ საქართველოს მოქალაქე, ხარ ქართველი, უბრალოდ მოღვაწეობ იქ, იმიტომ რომ აქ არაფერი არ ხდება. გასაგებია, სხვა რამეს ვამბობ, მე მაგისკენ არ გადამხავს. არა, მე სხვა რამეს ვამბობ, უკაცრავად. თუ შეიძლება მე მაგრამ რამე პატარა პროტესტი გამოხატე რა. უკაცრავად, მოდი ერთ რამეს ვიტყვი. მოდი ერთ რამეს ვიტყვი, თუ შეიძლება, ისედაც დაგვიანებით მოდის თქვენი ხმა და მოდით ჯერ მათქმევინეთ და მერე ალბათ უკვე გაგცემთ პასუხს. ანუ მე რისი თქმა მინდა ამით, რომ ის საზოგადოება, რომელიც შეიქნება თბილისობაზე, აქვე არჩილ მეფარიძეს, ჩემს ძმას და მეგობარს, ჩემს ეხნიას, მინდა უთხრა, რომ 35 წელია არსებობს თბილისობა და რა ვიცი, მე არ ვთვლი, რომ თბილისობა არის პოლიტიკური რაღაცა დღესასწაული, ეს არის ჩემი საყვარელი თბილისის ქალაქი. მოსკოვში 4 წელია მიდის, მანამდე იყო, მაგრამ 08 08 08 შემდეგ შეწყდა გასაგები მიზეზების გამო. ისევ აღადგინეს. მოკლედ მე ის თქმა მინდა, რომ ის მომღერლები, რომლებიც ჩამოვიდნენ, ჩემი მეგობრები, ჩემი კოლეგები, ძალიან გამეხარდა მათი ნახვა მოსკოვში, ცენტრში და ხალხო გაითვალისწინეთ ის ამბავი და უბრალოდ აი ამ კუთხით შეხედეთ რა, რომ თუ რუსები და რუსეთი არის ოკუპანტი, წარმოიდგინეთ რუსეთის დედაქალაქში, მოსკოვში, ქართველები აღნიშნავენ თავისი დედაქალაქის დღესასწაულს, ხალხო, ამაზე მაგარი სასაცილო თემა რა უნდა იყოს, რომ ქართველები ჩამოდიან მოსკოვში და ყველაზე მაგარ დღესასწაულს მართავენ ქართველებისთვის. მე ქართველებისთვის ვმღეროდი, მე ქართველებისთვის მიმყავდა ეს კონცერტი. ანრი ჯოხაძე, სურს თუ არ ვცდები, თუ არჩილ გასცემ პასუხს, მე არ ვიტყოდიო, ათში ამბობს ფურცელაძე, რომ ეს იყო პოლიტიკური აქცია. გესმის ჩემი ხმა? მესმის ჩემო გევლე, მესმის. 35 წელიწადი შეიძლება არსებობს თბილისობა და ალბათ არის, მაგრამ აქ არ არის ლაპარაკი 79 წლიდან. ერთი წუთი, მომისმინე, აქ არ არის ლაპარაკი თბილისობაზე. აქ არის სხვა რაღაცაზე, შარშან თქვა ვინმემ რამე. ან შარშან ერთი წუთი. შარშან მე მიმყავდა თბილისობა. ხო და თქვა ვინმემ იყო ესეთი გადაცემა ან პროტესტი იყო შარშან. რატო? იმიტომ რომ ქართველი მომღერლები არ წამოვიდნენ აქეთ, მარტო ამიტომ. შარშანაც იყვნენ ჩამოსულები ქართველი მომღერლები და მონაწილეობდნენ. შარშან არაფერი არ თქმულა და არ შარშან წინ. მაგრამ ითქვა წელს, აქ ამაზეა ლაპარაკი და ამიტომ არის ეს გადაცემა, იმიტომ მოეწყო, იმიტომ გააკეთა ინგამ, რომ არის წელს ლაპარაკი და ეხება ამ სამ მომღერალს. გასაგებია, მოდი ეს არ გეხება შენ, ერთი წუთით, ერთი წუთით. მე მესმის. თუ გესმის მაშინ რაღაცზე ლაპარაკობ. გისმენ აჩი. არა, მე უპასუხეთ და მე სხვა რაღაცის თქმა მინდა. სხვა რაღაცის თქმა მინდა. მე უბრალოდ იმის თქმა მინდა, რომ მე მესმის რატომ მოხდა ამ სამ ადამიანზე გართულება, აი ამ რეაქცია რატომ მოყვა ეს რეაქცია ამ ყველაფერს, იმიტომ რომ გასაგებია მან პირდაპირ რატომღაც არ ამბობენ ამას, მაგრამ მოდით მე ვიტყვი, მე ხო ყოველთვის ესეთი გრძელი ენა და ჟურნალისტი და ასე შემდეგ, აჩი ყველაფერს იტყვის, ეგეთი ტიპი ვიყავი სულ და ვიტყვი, იმიტომ რომ აქ წავიდა მოარული აზრები, რომ მარტო იმიტომ რომ ღირსების ორდენები დაურიგეს მათ, მაშინ როცა რუსეთის წინააღმდეგ სიმღერა ჩაწერეს, რა უნდოდათ აქ? ხალხო, კიდევ ერთხელ ვიძახი, შეიძლება რაღაც ეს ლოკალური მომენტიდან, შეიძლება რაღაცა გამოთქვა შენი უკმაყოფილება, მაგრამ მომღერალი, როგორც ექიმი, როგორც მედიცინა არის უსაზღვრო, ისე მუსიკა უნდა იყოს უსაზღვრო და არ შეიძლება ქართველს დაუშალო ნებისმიერ ქვეყანაში ჩასვლა ქართველისთვის სიმღერა. ჩვენ არ გვიმღერია რუსეთისთვის და რომელიღაცა ქვეყნისთვის რა. ძალიან დიდი მადლობა, ეს იყო მოსკოვიდან აჩი ფურცელაძე, უკაცრავად დათო ოქიტაშვილი ითხოვს სიტყვას, შემდეგ მამუკას უნდა დაუსვა კითხვა და პირდაპირ ეთერში არის ჯემალ ტყუასელი. გისმენთ. პირველ რიგში ეხლა უკვე 2 საათია ამ საუბრობ. პირველ რიგში მე ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ქალბატონ გურანდას ქეთის და ჩვენ დიდ დათა თუთაშხიას ოთარ მეღვინეთუხუცესს. აქ რაზეა საუბარი? 9 წლის განმავლობაში ეს ადამიანები, როდესაც აი ესე დებდნენ ხიდს ურთიერთობებს, ესენი ჩარეცხეს. ამათ უწოდეს გარეწრები. ბატონ ოთარის მე არ ვიცი რა შეურაცხყოფას აყენებდნენ. ამაზეა საუბარი, რომ როდესაც 9 წლის განმავლობაში ესეთი რაღაცა ხდებოდა და დღეს ის ადამიანები ვინც იქ წავიდნენ, რომელიმემ დაიცვა ესენი. დღევანდელი მთავრობა არ ერევა და არა დღევანდელი მთავრობა არ ერევა, ინგა, და არ ეუბნება მომღერალს, რომ შენ იქ წადი და შენ იქ არ წადი. აი ეს არის მთავარი. კარგი, ნათია და მამუკას გვერდით გადააწოდეთ თუ შეიძლება. ჩემი აზრით, აქ მთელი დავა მიმდინარეობს იმაზე, ვინ უყვარდა ხელისუფლებას და ვინ არ უყვარდა. ძალიან დიდი ბოდიშმა, რატომ ფეხებზე არ კიდიათ უყვარხართ თუ არა ხელისუფლებას? ნებისმიერს წინას თუ ამას. ხელოვანებს, ანრი გეკიდა ძალიან კარგი. გილოსავთ, ბოდიში. 14 წლიანი ფესტივალი რო გამიჩერეს. ბოდიში, ერთი წუთი, უნდა გაგიჩერონ ქალბატონო ქეთი და დამოუკიდებლად გააკეთეთ ეს ფესტივალი. თუ ის ღირებულია, იქ ჩამოვლენ ადამიანები და თქვენ დიახ. დიდი ბოდიში, თქვენ, მე მგონი, უბრალოდ დიდი ბოდიში, მაგრამ თუ მე ვფიქრობ, რაღაც შური გაქვთ იმ ადამიანების მიმართ, ვინც მონაწილეობდა სახელისუფლებო პროექტებში. თქვენც რაღაც პერიოდი მონაწილეობდით, მერე აღარ მონაწილეობდით. ჩარეცხვას თქვენ ეძახით, როცა ხელისუფლება თავის ბანკეტებზე არ ეპატიჟება და როდესაც არასდროს დაფინანსებას. ამას ეძახით ჩარეცხვას? კარგი, ჩემი აზრით ვერავინ ვერ ჩარეცხვავს ნამდვილ ხელოვანს. ნამდვილ ხელოვანს მე ძალიან პატივს ვცემ ბატონ ოთარს და მის ნიშს. ჩარეცხილად არ მიმაჩნია მე ბატონი ოთარი. არანაირად ვერავინ ვერც ერთი ხელისუფლება ქალბატონო ქეთი თუ შეიძლება შეწყვიტეთ როდესაც მე ვლაპარაკობ შეუძლებელია. რას ლაპარაკობ მართლა? მე მიმაჩნია რომ ბატონ ოთარს ვერც ერთი ხელისუფლება ვერ ჩარეცხავდა. არც ამის მცდელობა არ ყოფილა, ეს არის დემაგოგია. ბატონი ოთარი ძალიან ნიჭიერი მსახიობი იყო. და მოკვდა. არა, უკაცრავად, ერთი წუთი, უკაცრავად. დემაგოგია და სიბინძურე, რასაც თქვენ მიმართავთ. თუ შეიძლება იშოვეთ ფული დამოუკიდებლად შეეშვით ხელისუფლებაზე დამოკიდებულება არის ძალიან ცუდი სამსახური საკუთარი თავის. ჯემმა თუ ასე ეგვერთება პირდაპირ ეთერში. ხელისუფლებაზე ერისიონი იყო სწორედ ის ანსამბლი, რომელზეც ასეთივე საპროტესტო განცხადებები მოვისმინეთ არაერთი. საღამო მშვიდობის ბატონო ჯემა, რას იტყვით დღეს? ერთი წლის შემდეგ ჩვენ ვისმენთ ზუსტად იგივე საპროტესტო განცხადებებს, ამჯერად სხვა ადამიანების მიმართ, ვინც ჩავიდა მოსკოვში და იმღერა. უნდა წასულიყო, მოგესალმებით, მივესალმებით დარბაზს, მათ ბევრი ჩემი ძალიან ახლობელი ადამიანი ამშვენებს თქვენს დღევანდელ საღამოს და კარგ სიტყვებსაც. მე ძალიან გაკვირვებული ვარ პირველ რიგში ამხელა რადიკალიზმით და ასეთი მოღალატე და ასე შემდეგ ეს სახელები ძალიან, ეს სიტყვები ძალიან ხშირად მესმის და რა ადვილად ახსენებთ ამ ღალატს ხალხნო, სირცხვილია, უხერხულია ცოტა არ იყოს. მე მოღალატე ვარ და სხვა ისა, ნუ როგორ გითხრათ ახლა, ცოტა დაბნეულიც ვლაპარაკობ და დაბნეულიც ვარ. ვის ველაპარაკო, რაზე ველაპარაკო, არ ვიცი, მაგრამ ერთი ამბავი ვიცი. ხელოვნება, როგორც აი ჩიტი, არ გეკითხება ტამოჟნიკას, რო გადავიდე თუ არა იმ მხარეზეო, ასე უნდა დაფრინავდეს, უნდა იყოს უსაზღვრო ყოველთვის. და ამაზე ლაპარაკი ზედმეტია, ეს დამპყრობლული ქვეყანა იქნება და სხვა იქნება. მე შეგახსენებთ ერთ რაღაცას, მე მგონი სწორი ვარ და გეცოდინება თქვენც. როცა ალყაში იყო ლენინგრადი, ბეთჰოვენის მეცხრე სიმფონია ისმოდა დარბაზებში, ფილარმონიის დარბაზებში. და ომი რო დამთავრდა, დიდი სამამულო ომს რო ეძახდათ მსოფლიო ომს. ჩემო მეგობრებო, იაპონიამ და გერმანიამ თუ არ ვცდები, მომდევნო წელი გამოაცხადეს კულტურის წლად. ამას დიდი ძალა აქვს, ხელოვნებას ძალიან დიდი ძალა აქვს. რა შეიცვალა ბატონო ჯემალ? აი დაუშვათ ერისიონი ჩავიდა, იქ სახელმწიფო ანსამბლი იცეკვა, მიიღო მონაწილეობა იმ დაგეგმილ კონცერტში. აი თქვენ ამბობთ, რომ დიდი ძალა აქვს ხელოვნებას. რა შეიცვალა? თქვენი ჩასვლით, აი რა შეიცვალა იგივე ამ ორი ქვეყნის ურთიერთობაში? მე გეტყვით, ჩემო საყვარელო ინგა, იცით, ძალიან დიდ პატივს ვცემ და თქვენს ნიჭიერებას ვაღიარებ და დიდი მადლობელი ვარ ყველაფრისათვის, მაგრამ რა შეიცვალა ლილიპუტინის ძახილით? ის რომ ცხინვალში ბიჭები ეყარან იქ ჩვენი დახოცილი ბიჭები და რო თუ არა უწმინდესი და უნეტარესი, ისინი მიწას ვერ ეღირსებოდნენ თავის ქვეყნის სამშობლოს მიწას, ამით რა შეიცვალა? ჩვენით რა შეიცვალა გეტყვით? მოსწრეები იქნებიან, მათაც შეიძლება ზის ვინმე დარბაზში ისეთი, რომელმაც ნახა ის კონცერტი ჩვენ რისთვისაც მოღალატეებად გავხადეს. 7000 კაცი არ დამჯდარა სკამზე. ისე მთელი 2 საათის განმავლობაში ტაშის გრიალში მიდიოდა ჩვენი კონცერტი. და დროშის ფრიალი და რა ქვია, ხმალო ხევსურას ნაჭედო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ისმოდა როგორც საგალობელი რა. და იყო დიდი დამოკიდებულება. გარდა ამისა, ეს შესვენებაზე 45 წუთის შემდეგ, 50 წუთის შემდეგ, ეს პირველი გაყოფილების შემდეგ მოვიდნენ ჩვენთან აფხაზები, რა თქმა უნდა, იმათ სახლებს და გვარებს ვერ იტყვი ახლა მე. დავჯექით და ერთად ვტიროდით. რატო უნდა ვიყოთ ცალ-ცალკე? აი რა შეიცვალა რა, მე იმათაც ვერ ამის შემდეგ ჩვენ არ ჩავსულვართ, რა ქვიან, სოხუმში და არ შევკრებილი ვარ და არ გვიქეიფია ერთად თუნდაც. კი, მაგრამ ჩვენ ბოლოს და ბოლოს ის გავაკეთეთ, რომ ხალხო, იმ ხალხმა ისიამოვნა და თქვა, რა ძლიერია ქართული კულტურა, რა ძლიერია ქართული ხალხური სიმღერა, რომელიც მსოფლიომ აღიარა, რა ძლიერია ქართული გენი. აი ეს დავანახეთ ჩვენ და არა ის რომ დავუშვათ ეძახე, კი ბატონო, ვოძახოთ მტერი, კი არის, კი ბატონო. მერე ით ლაზღვაგინებით რა გამოვა მითხარით? გველსა ხრელით ამოიყვანს. მე ამ აზრის მომხრე ვარ, გველსა ხრელით ამოიყვანს, მაგრამ კი ბატონო. ჩემო ინგა, შვილო, ისიც გახსოვთ ალბათ, რომ ჩვენ უარი ვთქვით კრემლში კრემლის საკონცერტო დარბაზში გამოსვლაზე. დღესაც იმაზე მიდის, რომ რით დაგვაჯარიმენ, როგორ დაგვაჯარიმონ. ძალიან ესე იგი უხერხულ მიმოწერაში ჩავარდით და საშინელი წნეხის ქვეშ ვარ დღესაც. მაგრამ ვთქვით უარი იმიტომ, რომ. იმ პერიოდში უკრაინას დაუდექით გვერდით, იმ პერიოდში ჩემს სამშობლოს დაუდექით გვერდით. მე მწამს რომ როცა მღერი ვართო, მცერი ვქვა თუ პარიკაობაა თუ რა ქვია ჩაკრულვა, მღერი ვართ. ჩვენ სამშობლოს ვუდგევართ გვერდით. ჩვენ სამშობლოს ვადიდებთ. მადლობა. ჯემალ თუასელს უსმენდით პირდაპირ ეთერში, ახლა კი ჯანსუღ ჩარკვიანი გვერთვება ასევე რეაქციაში. საინტერესოა რას ფიქრობს იგი, რას იტყვის აი ამ მთელი გადაცემის ერთგვარი რეზიუმე უნდა გააკეთოთ თქვენ ბატონო ჯანსუღ, გისმენთ. რას იტყვით ამბავი რომელიც მოყვა ქართველი მომღერლების ჩასვლას მოსკოურ თბილისობაზე? თქვენ როგორ შეაფასეთ, როგორ მიიღეთ? ჩემო ინგა, არა მარტო დღეს, არამედ გუშინაც, გუშინწინაც მე შენი გადაცემები მომწონს, იმიტომ რომ აკაკი წერეთელი მახსენდება. შუა კაცი ვარ უბრალო, არც მიწისა ვარ, არც ცისა. გარემოების საყვირი ვარო. სამწუხარო დღეს ჩვენს პოლიტიკოსებსაც ეშლებათ და იშვიათადაა რომ შუა კაცები იყვნენ და ისარგებლონ იმითი, რომ არც აწყენიო ადამიანს და პირიქით დაიბრუნო ის შენ რაც წაგართვეს როგორმე. აი შორიდან დავიწყებ. პუტინი რო ოკუპანტია, ეს მთელმა მსოფლიომ იცის. იმას რომ ჩვენი დამონება უნდა, მთელმა მსოფლიომ იცის. მე ვერ ვიტან პუტინს, მის ფაშისტურ პოლიტიკას. რაც მართალია, მართალია. მაგრამ ისიც მინდა ვთქვა, ჩემთვის რუსეთი არის ჩემი მეგობრების, ბელა ახმადულინას რუსეთი, ევგენი ევტუშენკოს რუსეთი. ამას წინათ ევგენი ევტუშენკომ დამერეკა საფრანგეთიდან, ისე ამერიკაშია, მაგრამ ჩასული იყო იქ ეტყობა. მომილოცა რაღაცები და ღმერთმა ხელი მოუმართოთ. როცა ვამბობ პუშკინის რუსეთი მეთქი, მე ერთი რაღაცა მიკვირს, რომ ერთხელ გამოვიდა ვიღაც პარლამენტში და მოინდომა პუშკინის ძეგლის მოხსნა. ბიჭო, შენ ნუ დაემსგავსები პუტინის უბედურ პოლიტიკას. მე ვფიქრობ ეხლა, რომ არავიზი არ უნდა თქვა მოღალატე. ვინც იქ ჩავიდა, არც ერთი მოღალატე არ იყო. მე იმას ვამბობ, რომ თუ ეს დიასპორამ გააკეთა, ასე ვიფიქრე ჩემთვის. მაშინ დიასპორამ თუ მოიწვია, რატო არ უნდა მიხვიდე? უნდა მიხვიდე. მაგრამ ეჭვი მე იმაში მეპარება, რომ გამოვიდა აქ ხუბუტია და თქვა, რომ მე გავაკეთე ყველაფერიო. აი აქ არის ჩვენი უბედურება. ანუ რას გულისხმობ? ხუბუტია არ მალავს ვისი ძმაკაცია, მაგრამ ისიც ვთქვათ, ხუბუტია ძმაკაცია სააკაშვილის. აქედან ვფიქრობ, თვითონ პუტინი და სააკაშვილის ძმაკაცები ხო არ არიან? მე მგონი აი რაღაცები ხდება ისეთი, რომ ვერ გაიგებ. მე მგონი ხუბუტიას და სააკაშვილის ძმაკაცობაზე რაღაც რაიმე ინფორმაცია გაქვს იმ ერთი დაუშვათ იმ პერიოდის გარდა, რომელსაც ასახავს ის სურათი? არა, ნუ ახლა ასე ამბობენ და მე რა ვიცი სხვა რაღაცა არის, მაგრამ არის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც. შენ რო სურათი გაქვს ძმაკაცთან გადაღებული, მეგობართან, ისე რატო მე ვისანა სურათი მაქვს გადაღებული? ვინმესთან გადაღებული, ვინც შეიძლება რაღაც პერიოდის შემდეგ ვისი დანახვაც არ გინდოდე და ვინც არ იყოს თქვენი მეგობარი? არ მახსოვს ასეთი რაღაცა. აი ეს გაღიმებული სურათი ვიღაცასთან ერთპიროვნულად ერთ კაცთან გადავიღო, არ მახსოვს. ხო და ეხლა რა ამბავი ატყდა გახსოვთ ერისიონთან დაკავშირებით? დიახ, დიახ. ეხლა გამოვიდა ჯემალი. კინაღამ ინფარქტი დამართეს კაცო. მე იმას ვამბობ კიდე რომ აქ თუ პოლიტიკაა ჩარეული, რა თქმა უნდა ჩვენ მონაწილეობა არ უნდა მივიღოთ. აჩიკო მეფარიძე საუბრობდა ამაზე, რომ სწორედ რომ პოლიტიკაა, როცა ხუბუტია გამოდის და ამბობს, რომ ღმერთის და პუტინის ხელშია საქართველოს ბედი, არ არის ეს პოლიტიკა ბატონო ჯანსუღ? კი. და თავისთავად არის ის პოლიტიკა, რომ ჩვენ ვსაუბრობთ ქვეყანაზე, რომელმაც 2008 წელს ჩვენი ტერიტორიები დაბომბა. და კიდევ წარსულს აღარ მივყვები ეხლა აფხაზეთის და კი ბატონო, ისიც ვთქვათ, რომ ჩვენ კი არ დავიწყეთ ომი, ამისი თქმაც უნდა ყოველთვის ვიღაცეებს. კი ბატონო. არამედ ჩვენ წამოვეგეთ იმ უბედურებას. თორე ომი, რა თქმა უნდა, პუტინმა დაიწყო. დიდი მადლობა. ამას. ამაზე რა ორი აზრია, ვერ გავიგე რაშია საქმე, მაგრამ ჩვენ ხმა უნდა ამოვიღოთ მარტო იმაზე კი არა, რომ ხუბუტიასთან ჩვენ რა ჯანდაბა გვჭირდება, რა გვინდა, მაგრამ შენ როცა ბერძენიშვილის ძეგლებს დაანგრევ ქუთაისში, უნდა იყვირო, ხმა უნდა ამოიღო. აქ რომ დავით აღმაშენებელს აიღებ და მის ადგილზე ველოსიპედს დაიდგამ, ამაზეც უნდა იყვირო. დიდი მადლობა. აი მაშია საქმე. ამ თემებზე სხვა დროს კიდევ მოგიწევთ ეთერში. ბატონო ჯანსუღ, დიახ, დაასრულეთ. კი ბატონო, მე მინდა ისა ვთქვა, რომ არაფერი არ მინდა ვთქვა, ადრე მაქვს ნათქვამი და ეხლაც ვიმეორებ. ვერ გავიგე ვისი ვიოლინო ვის როიალშია. კარგით. ეს არის უბედურება. სწორედ ეს იყო ჯანსუღ ჩარკვიანი, რამდენიმე წუთში ვართ ეთერში და მე ვსვამ ბოლო კითხვას ჩვენს სტუმრებთან. გასაგებია ეს რადიკალური დამოკიდებულება, გასაგებია ჩვენი დამოკიდებულება, მეც იმ ადამიანთა კატეგორიას მივეკუთვნები, ვისაც აქვს ყოველთვის ძალიან დიდი პროტესტი გამომდინარე თუნდაც მხოლოდ 2008 წლიდან ნებისმიერ ქმედებაზე რუსეთთან ურთიერთობაზე, როდესაც არის საუბარი, მაგრამ რაში არის გამოსავალი? არის გამოსავალი ის, რომ ადამიანი, ვინც ჩავა იქ, ხელოვანი, ეს იქნება რეჟისორი, მსახიობი, მომღერალი, პოეტი, სპორტსმენი, აქ მამუკაძის და შემდეგ კითხვა უნდა დაუსვა, იგი თუ გრძნობდა რაიმე ტიპის დისკომფორტს, როცა იქ თამაშობდა, თუ არსებობს რაიმე ტიპის გამოსავალი და ასეთი აგრესია შესაძლებელი არის თუ არა, რომ შენელდეს. ეს არის ჩემი ბოლო კითხვა, რამდენიმე წუთში დავბრუნდებით და ამ შეკითხვაზე პასუხით დასრულდება ჩვენი ეთერი. ჩვენ ვართ კვლავ პირდაპირ ეთერში, საკმაოდ ხმაურიანი სარეკლამო ჭრა გვქონდა, მამუკა წერეთელი ფეხბურთელი ზის ჩვენთან დარბაზში და მე მას მინდა დაუსვა კითხვა, თქვენ თამაშობდით სწორედ რუსეთში, ხო? თქვენი დამოკიდებულება როგორია? თქვენ თუ შექმნიათ პრობლემა სწორედ იმის გამო, რომ თქვენ იქ თამაშობდით? ცოტა ხმა მაღლა თუ შეიძლება. ფეხბურთელი იქ ყოველთვის დაფასებული ვიყავით და დღემდე ესე არის. ჩვენ მეგობრობთ იქ რუსეთთანაც და გვაქვს საკმაოდ ახლო ურთიერთობა რა. რაც შეეხება ჩვენთვის ხო ყოველთვის არის მიუღებელი კრემლი და პუტინი რა. დანარჩენი რუსებთან ჩვენ როგორც სპორტსმენები ხო ყოველთვის გვაქვს, დღესაც გვქონდა ჩვენ ურთიერთობა, მეც დამიკავშირდა თვითონ მოსკოვიდან ტორპედო მოსკოვის დირექტორი, ახლო ურთიერთობები გვაქვს რა. არავითარი თუნდაც 2008 წელშიდაც ხო, როცა იყო ეს ავად სახსენებელი ომი, მაშინაც იყო ბევრი წერილები ჩემთან და ბევრი დარეკვებიც, რომ ძალიან ტკივოდათ ეს ყველაფერი და განიცდიდნენ ამას ყველაფერს. ჩემთვის ცოტა მძიმე არის ეხლა ამ სამი მომღერლის განსჯა. იცით რა, სამი მომღერლის განსასჯელად ნამდვილად არ გაკეთებულა ეს გადაცემა. ღმერთმა დაგვიფაროს, მე ყოველ შემთხვევაში არანაირი სურვილი არ მაქვს, რომ ვიღაცას რაიმეზე მოვთხოვოთ პასუხი, იმიტომ რომ ნებისმიერი ჩვენგანის გადადგმული ნაბიჯი შეიძლება რომელიმე მხარისთვის ეს იყოს მიუღებელი. აქ ჩვენ ფაქტზე ვსაუბრობთ, მამუკა. ანუ ეს კონცერტი რატო გახდა ასეთი სკანდალური მათი ჩასვლა იქ, აი ამაზე. ანუ თქვენთვის არის მისაღები, რომ იქ ჩავიდეს სპორტსმენიც, ხელოვანი ნებისმიერი, ჩავიდეს მომღერალი, აი ყველა და აქ არანაირ პრობლემას არ ხედავთ, რომ ეს არის ოკუპანტი ქვეყანა. ჩემთვის არის ინგა მისაღები, იმიტომ რომ პირველ რიგში მე ვარ სპორტსმენი და მე უნდა ჩავიდე და ჩემი რეალიზაცია იქ უნდა გავაკეთო. რაც შეეხება მომღერლებს, ხო? ჯერ ეგრეთ იქ 800 000 ქართველი ცხოვრობს უფრო სწორად რა. აქედან გამომდინარე, ხო, ბევრი მონატრებულია რა, ქართველ მომღერლებს და ასე შემდეგ რა და ეხლა ესე მწარედ რომ მოვიხსენიოთ ის ხალხი ცოტა ჩემ მხრიდან არ იქნება სწორი. გეთანხმები. დიდი მადლობა და მე ბოლო კითხვა უნდა დავსვა. როგორ წარმოგიდგენიათ აი ამ ყველაფრის ფონზე? ჩვენ ვამბობთ, რომ აი წეღან იყო რაღაც ერთგვარი რეპლიკები, ბრალდებები, რომ აი აქ რაღაცა სიტუაცია ადუღდა ძალიან. როგორ უნდა დაწყნარდეს ეს სიტუაცია? ნინოკა, მოდი დავიწყებ შენგან, ქალბატონ ქეთის შემდეგ სიტყვას და ასე წავალ. რაში არის გამოსავალი? ან არის სულ საუბარი იმაზე, რომ ოკუპანტთან მიდის მღერის, ცეკვავს და ჩვენი ტერიტორიები. სვამ კითხვას ახლა აბსოლუტურად. ანუ მოდი ჩვენ გავმიჯნოთ ახლა ერთმანეთისგან ადამიანური ურთიერთობები. რუსული კულტურის მიმართ დამოკიდებულება, თუ გინდათ ენის მიმართ დამოკიდებულება, ცალკეული მომღერლების მიმართ ჩვენი დამოკიდებულება და კრემლის პოლიტიკის დამოკიდებულება საქართველოს სახელმწიფოებრიობასთან. მაშინ, როდესაც. კრემლის პოლიტიკა არ შეცვლილა კომუნისტური წყობის შეცვლის შემდეგ და ის ისეთივე აგრესიულია და ის უფრო აგრესიულია კიდე ვიდრე იყო რაღაცა პერიოდის მანძილზე. წარმოუდგენელია რომ მიდიოდე და კრემლის დაფინანსებით გამართულ კონცერტში იღებდე მონაწილეობას. აქ არის განსხვავება პრინციპული. არ უნდა უთხრა მაგალითად იური შევჩუკს უარი, როდესაც ის მიგიწვევს და პირიქით გვერდში უნდა დაუდგე ესეთ პრინციპულ და ესეთ წესიერ და თავისუფალ და არაჩვეულებრივ არტისტს, როგორც არის შევჩუკი და უამრავი ლია ახიჯაკოვას მაგალითად. აი ესეთი პატივსაცემი ძალიან ცოტა ადამიანი არის დღეს რუსეთში, როგორც არის ახიჯაკოვა, ხო? აი ლია ახიჯაკოვას მიწვევით და ასეთი ადამიანების მიწვევით, ახლა ლია ვერ დააფინანსებს თვითონ, რასაკვირველია, ამას არ ვგულისხმობ და მათთან ერთად ესეთი ერთობლივი ღონისძიებების ჩატარება და რაღაცა მანიფესტი ან რაღაცა პოზიციის დაფიქსირება, ის რომ რუსეთი პუტინი არ არის, ამის ხაზგასმა ჩემთვის იქნებოდა მისაღები. დიდი მადლობა. და არა ის რომ მოსკოვის მერიის მიერ დაფინანსებული კონცერტი არის ცალსახად მოსკოვის მთავრობის, ანუ რუსეთის მთავრობის მიერ დიდი მადლობა. ქალბატონო ქეთი, თქვენ რაში ხედავთ გამოსავალს? გამოსავალს ვხედავ იმაში, შეგნებულად რაც გავაკეთე წელს და რასაც გავაკეთებთ ფესტივალ საჩუქარზე. და მე მინდა ეხლა არ შემაწყვეტინოთ, ზუსტად გამოვაცხადებ რა იქნება. ეს არის უნიკალური ფესტივალი წელს, მე ასე მგონია ჩვენი პროგრამა არის უმაღლესი რანგის და უმაღლესი დონის. გაიხსნება ენ ბოგარტის გენიალური სპექტაკლით რადიო მაგბეტი, ეს არის დიდი ამერიკელი რეჟისორი, ტადაში სუზუკისთან ერთად შექმნა City Company რადიო მაგბეტით. შემდეგ დიმიტრი კრიმოვი მარჯანიშვილში 21-ში 22-ში ითამაშებს ასტროვსკის გვიან სიყვარულს. შემდეგ ვახტანგოვის თეატრი ჩამოვა და რიმას ტუმინასი. ერთი წუთით, ეხლა მე თქვენ ერთი წუთით არა, ეხლა გაჩუმდით, ეხლა გაჩუმდით, ან გაჩუმეთ, ან ეხლა წავალ გადაცემიდან. ჩვენი დრო დაზოგეთ. მერე ილაპარაკეთ, არა. მერე რიმას ტუმინასი მოვა და ითამაშებს ძაძა ვანიას, მერე მერე ჩამოვლენ ფრანგები, არაჩვეულებრივი ის იქნება. მერე ანდრეი კანჩალოვსკი ჩამოიტანს სამ დასს და პეტერბურგის მერია გვიგზავნის თეატრალურ სეზონს, სადაც უდიდესი უკრაინელი რეჟისორი ანდრეი ჟოლდაკი ჩამოიტანს ჩვენთან მადამ ბოვარის. ამიტომ ეს არის ჩემი პასუხი აი ყველაფერ ამ აგრესიას. დიდი მადლობა. ქეთი დონიძის პასუხი. მორჩა. განწყობის რომელია აქედან? არ აღარ გვინდა ნინუკა, აღარ გვაქვს დრო, მე დარბაზთან მაქვს შეკითხვა და ამ ახალგაზრდების აზრი მაინტერესებს ძალიან, ამიტომ არ გინდათ ნუ ივლით. კარგი. თუ გინდათ მოდით და დიდი მადლობა. თქვენი პასუხი არის გასაგები, ნათია კობერიძეს ვაძლევ სიტყვას. მოკლედ უნდა თქვა თუ შეიძლება. დავაფიქსირებ კიდევ ერთხელ ჩემ პოზიციას. არავითარ შემთხვევაში ოკუპანტს არ უნდა უმღერო, ოკუპანტთან არ უნდა იცეკვო და ასე შემდეგ. აქ ლაპარაკი არ არის ეკონომიკურ კავშირებზე, დამოუკიდებელ კავშირებზე. ვთქვათ, იგივე ეს ჩვენი მომღერლები რომ მიეწვია, მაგალითად რომელიმე ჩემს ახლობელს, რომელიც საერთოდ არ არის ვთქვათ პოლიტიკასთან ახლოს და მე სიტყვაზე ეს გამიგვა, ამაში არაფერს ვერ ვხედავ მე აბსოლუტურად საზოგადოებრივ კავშირებზე, ტურიზმზე, ესეთ რაღაცებზე საერთოდ ლაპარაკი არ არის, როგორც ჩვენი ქვეყანა ღია ესეთი კავშირებისთვის, მიუხედავად იმისა, რომ იმ ქვეყანას ოკუპირებული აქვს ჩვენი ქვეყნის ტერიტორიები, ასევე შეიძლება რომ ჩვენი თანამოქალაქეებიც იქ დადიოდნენ დამოუკიდებელი რაღაც პოლიტიკისგან დამოუკიდებელი ურთიერთობებისთვის და პროექტებისთვის. პოლიტიკა ამ შემთხვევაში ვერ გაემიჯნება ხელოვნებას და ძალიან მნიშვნელოვანია მათ შორის ხელოვანების პოზიციაც, პრინციპული პოზიცია, განსაკუთრებით ასეთ სიტუაციაში, როდესაც ძალიან მძიმე მდგომარეობაშია სწორედ რუსეთის პოლიტიკის გამო ჩვენი ქვეყანა. მადლობა. უბრალოდ, როდესაც რუსეთთან თანამშრომლობა, თუნდაც დამოუკიდებელ პროექტებში, როდესაც რუსეთთან თანამშრომლობის საკითხი დგება, იქ ყოველთვის ძალიან მაღალია რისკი, რომ გამოჩნდეს პოლიტიკა. დიდი მადლობა. ამიტომ ეს არის ძალიან სახიფათო. ღვინის გატანაც ძალიან საფათოა რუსეთში, იმიტომ რომ რუსეთი ამ ღვინოს ერთჩვენიერ დღეს აღარ შეგატანებს და პოლიტიკას გამოყენებს. ვაძლევ სიტყვას, დიდი მადლობა. არა, გისმენთ, ბრძანეთ. არ გინდათ ამაზე პასუხი? ბრძანეთ, მე ბოლოს დარბაზს ვაძლევ სიტყვას, გისმენთ. თქვენ რაში ხედავთ გამოსავალს? რა თქმა უნდა მიხვდე და გაიგო, რომ ხელოვნება არის სრულიად სხვა ვიდრე პოლიტიკა. არაფერი საერთო ხელოვნებას პოლიტიკასთან არა აქვს. საერთოდ. და ჩვენ ნუ მიშლი ხელს ძალიან ხო, შენ რო ლაპარაკობდი მე გაჩუმებული ვიჯექი, არა? მე თქვენობით მოგმართოთ ქალბატონო. თქვენ, ხო, თქვენ. თქვენ უდიდებულესობა. არა, არა. უბრალოდ თქვენ. უბრალოდ თქვენ. კარგი. მე ძალიან კარგად მახსოვს, როდესაც ჩვენ ჩავედით ტაბაკოვის საღამოზე, მისი საღამო იყო და ტაბაკოვმა მიიწვია ოთარი რამდენიმე წლის წინათ, ხო, მოსკოვში რო ეთამაშა. ჩავედით საღამოზე. კაცის საღამოა. დაგვპატიჟა და ჩავედით. ესე იგი ოთარი დარწმუნებული იყო აბსოლუტურად და მეც რო სიტყვა უნდა თქვას, იმიტომ რომ მადლობელი ხო უნდა ხო თქვას მადლობა უნდა იმაზე, რაც ითამაშა და რაც მიიღო თავის თამაშში, ოთხი პრემია. თურმე ლავროვს რამდენჯერმე უკითხია პატივცემულ ბატონ ლავროვს, პუტინის მარჯვენა ხელს თუ მარცხენას, არ ვიცი. უკითხია, რატო გინდა ესე ძალიან, რომ აი დაუძახე ამ მსახიობსო? რად გინდოდაო? იმიტომ რომ დიდი არტისტიაო და ჩემთან თამაშობს. ხო და ითამაშოს მერე, რად გინდა რომ საღამოზე გამოვიდეს? ესე იგი ეგეც არ უნდოდა რომ ოთარი გამოჩენილიყო საღამოზეც. გესმით? აი იმის გარდა რომ აიღო ამდენი პრემიები და კიდე საღამოზეც გამოვიდეს, ეს არ უნდოდა. და სხვა გზა არ იყო საწყალი ტაბაკოვი ისე დღეში იყო. მე მეგონა გული გაუსკდებოდა. აი ბავშვს გეფიცებით, ასე რომ აი ეს მე მინდა რომ თქვენ იცოდეთ რომ ხელოვნებას ძალიან ისე უნდა მოექცეთ. დიდი მადლობა. ტაბაკოვი დამოკიდებულია ლავროვზე. რა თქმა უნდა. არ არის საჭირო მასთან ურთიერთობაზე მე მაგალითად უარს ვიტყოდი, იმიტომ რომ ძალიან მაღალი რისკია. რა თქმა უნდა. ლავროვის საკმელოდ არ გავიხსნიდი საქმეს უბრალოდ. ლავროვის გადასაწყვეტი ეს არ უნდა რა თქმა უნდა, ვერაფერს ვერ იზამ. ამაზე ვლაპარაკობ მაგაშია საქმე. ხო და ამიტომ ჩვენ წამოვედით და აღარასდროს აღარ ვითამაშეთ. მეტი რა გავაკეთოთ? ნუ შეიძლება ჩამოვყალიბდეთ. დიდი მადლობა. თუ რუსეთი ოკუპანტია და მტერია, მაშინ რუსეთის პოლიტიკას რატო უწევთ ამხელა ანგარიშს მაშინ? კარგი. რატო ვართ მზად? რატო ვართ მზად? ვინ უწევს ანგარიშს? რითით გაუწიეთ ანგარიში? რა არის, რა ლაპარაკობ? ვუმღეროთ? არც ერთხელ არ ყოფილვარ. გასაგებია. სწორია თუ არ ყოფილვარ, ძალიან კარგია. არ არის ერთი პოზიცია, თქვენ არა ხართ. ზღაურია. თქვენ გინდათ რომ ვიჩხუბოთ და მე არ მინდა ჩხუბი, მე არ კარგი, მოდით, მამაკაცებს ვაძლევ სიტყვას. დიდი მადლობა. მიეცით. ბატონო ზაზა, რას ფიქრობთ თქვენ? მოკლედ უნდა ბრძანოთ, რაში ხედავთ გამოსავალს აი ამ ყველაფერში? შემდეგ მე ვიტყვი ერთ რამ. არ არის ხელოვნება. კარგი, ნინუკა, თქვენ დრო აღარ გვაქვს. პრაქტიკულად დარბაზთან უნდა გადავიდეთ. მანდა მაინც ჩემთან რო გადმოდის, მაშინ ხდება რა. უნდა ისაუბრე და მე გავჩერდი დაგიცნობთ რა. არაფერს დიდ სიბრძნეს მე არ ვიტყვი, არ მომხდარა კატასტროფა ნამდვილად. ეს აჟიოტაჟი ჩემი აზრით მართლმადიდ მოხდა მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ ეს სამი ადამიანი რო ჩავიდა რუსეთში, აი მას მოყვა გაღიზიანება, იმიტომ რომ მანამდე იყო კლიპები, პუტინ, რაღაცები და აქედან გამომდინარე იყო მიუღებელი ორმაგი სტანდარტი. და მანამდე რა უნდა ექნათ ამ ადამიანებს? არა, არა, მე ერთი რამ მინდა, რომ გკითხოთ, მთელი გადაცემა გისმენთ. აი თქვენ ამბობთ, რომ აბა ხელოვანმა ადამიანმა რა უნდა ქნას? აბა რა უნდა ქნას თუ არ წავიდა? არა, მე სხვა რამ, აბა რა უნდა ექნათ ამ ადამიანებს? ბატონო ზაზა, ასეთ კითხვას დაგისვამ. თუნდაც ეს ყოფილიყო მერიისგან დაფინანსებული კონცერტი, თუნდაც ეს ყოფილიყო ნებისმიერი პირისგან, არ მიეღოთ მონაწილეობა. ან ხო მიგიღია მონაწილეობა მსგავს კონცერტებში? მე ვამბობ სხვა რამე, ჩემი აზრით აჟიოტაჟი მოყვა მხოლოდ ამას, რომ ეს ადამიანი იყო აღქმული იმ გუნდის წევრებად, რომლებიც აგინებდნენ 24 საათი რუსეთს. საგინებელია, მაგაზე არ ვტანათობთ რა. და ამის მერე, აი აქ ამის მერე მოხდა უბრალოდ ეს რეაქცია რა, მეტი არაფერი არ კი ბატონო. დიდი მადლობა. რა მე ჩემ ამას მოყვა ამხელა რეაქცია. მადლობა. კი ბატონო, თქვენი სიბრძნე არის მარადიული და მე ჩემ აზრს ვამბობ. კარგი. წასვლაზე ზოგადად. გამოსავალი. გამოსავალი. დიახ, თქვენი თვალით რა. ჩემი თვალით გამოსავალი არის რუსეთის პოლიტიკის აღსასრული. ეგ არის ყველაზე მაგარი მარტივი, როგორ კი ბატონო, გეთანხმები. როგორ მე ეგ არ ვიცი. კარგი. როგორ ეგ არავინ არ იცის. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ანრი ჯოხაძე. ეხა უნდა შევაფასოთ ანრი, გისმენთ ბოლო რეპლიკებისთვის. იცით რა არის? აქ მოვისმინეთ ძალიან ესეთი ღვაწლმოსილი ქართველების ჩართვა ჩემთვის საპატიო ხალხის. უბრალოდ რაღაცა პარადოქსთან გვაქვს საქმე, უცნაურიც არის ეს ყველაფერი, როდესაც ისეთი აკადემიური ანსამბლი, როგორიც ერისიონია, მიდის ცეკვავს თუ რაღაც, აქ მეორე ბრენდი სუხიშვილები, ჩვეულებრივი ლეგენდა, ამბობს, რომ მე არ წავალ რუსეთში. მოდით მე უბრალოდ მე არ ვთვლი რომ მაგარი ტიპი ვარ ხელოვნებაში. აი, როდესაც აი ორი ასეთი ბუმბერაზი ანსამბლი გაყოფილია და აბსოლუტურად სხვადასხვა პოლიტიკური მოსაზრება აქვს, ეხლა ჩვენ კულტურის პოლიტიკაზე ვსაუბრობდით. მოდით ეხლა ნინი ბადურაშვილს და ნინო ჩხეიძეს და ლელა წურწუმიას ნუ მოვუთხოვთ პასუხს, რომ აი შენ რატომ წახვედი იქ, აი ეს ფრაზა მინდა დავამატო, მართლა ძალიან ბევრი ქართველი ცხოვრობს, იქ მივიდა ბევრი ქართველი და მოусმინა მათ. ხვდებით რა მომენტია, ამით ეხლა ჩვენ თუ დაუძახებთ ამ მომღერლებს, რომ შენ ხარ მოღალატე, ალბათ იმათაც ვაყენებთ შეურაცხყოფას, ხო? დიდი მადლობა. მადლობა დათო ოქიტაშვილი. გისმენთ დათო. ხო, რაღაც უხერხულია. არავის არ უწოდებია, მე პირადად მათ მოღალატეებად არ ვთვლი. აქ სხვა რაღაცა ღმერთმა დამთავრა. აქ სწორედ აღნიშნეს იქ მჯდომებმა გააჩნია ვინ იწვევს და ვისთან ჩადიან. არიან იქ ადამიანები, ქეთიმაც იცის, ოთარიძეც აგერ ქალბატონმა გურანდამაც მოყვა და ეს არის ფაქტი, გაღიზიანება და ბატონმა ზაზამაც ხო. მთავარია ვინ გიწვევს და სად ჩადიხარ. და კიდევ დიდი მადლობა მინდა უთხრა დღევანდელ მთავრობას, იცით რატო, რომ ის არ ეუბნება მომღერალს იქ არ წახვიდე და იქ არ იმღერო. აი ეს იყო უბედურება, რაც 9 წელი. მადლობა ჟანა და დარბაზთან გადავდივარ შეკითხვით. დიახ. მექნება, ნუ გვექნება ხალხო ორმაგი სტანდარტები და ხანდახან როდესაც დავამტკიცებთ რაღაცას, ვცდილობთ რაღაც აზრის განვითარებას, ნუ დაგვავიწყდება იგივე ფრაზები, იგივე პოზიცია, რასაც ორი წუთის წინ ან ორი თვის წინ ვამბობდით. ასეთი ორმაგი სტანდარტები ქონდა წინა ხელისუფლებას, როცა უნდოდა გივი თარგამაძეც ჩადიოდა მოსკოვში, 500 პასპორტი ქონდა ვანო მერაბიშვილს და როცა სჭირდებოდა მიდიოდა. ამიტომ ჯემა ჭკუასელს და სხვა ადამიანებს, იცით რა, უცოდველი ვინც არის, თქვა იმან ისროლოს. დიდი მადლობა. დარბაზთან მაქვს შეკითხვა. ახალგაზრდები, გისმენთ, გადაწოდეთ, გისმენთ, დაიწყეთ თქვენგან. ძალიან მოკლედ, ძალიან გთხოვთ, მე გადავაცილე ჩემს ყველანაირ დროს, ამიტომ მოკლე რეპლიკები. გისმენთ, თქვენი მოსაზრება. პირველ რიგში მოგესალმებით, მეორე ანრი არის ის ადამიანი, რომელთან ერთადაც მინდა ვთქვა, რომ დათო ლომიძე მიმღერა ახალ წელს კონცერტზე და როცა აქ მიდის საუბარი იმაზე, რომ ეს არის ხელოვნება, მე მინდა იმ ადამიანს, რომელმაც მიიწვია ეს მომღერლები, ბატონ ხუბუტიას, მივმართო, რომ მოძებნოს დათო ლომიძის როგორც ზედჯედბერდის ჯგუფის მუსიკა და მიხვდეს, რომ მის მუსიკას უფრო ფართო მასშტაბები აქვს, ვიდრე წაღვერიდან მოსკოვამდე არის გზა. კარგით, გისმენთ. მოგესალმებით პირველ რიგში და რაღაცის თქმა მინდა რა. თქვენი აზრი მთავარ თემაზე უნდა მიდიოდნენ თუ დიახ. მე როგორც სტუდენტი წეღან აქ რაღაც ახალგაზრდობაზე იყო საუბარი და ამიტომ მინდა რაღაც ვთქვა. მე როგორც სტუდენტი მივიჩნევ რომ დღეს როცა ქართველს შეუძლია რომ ოთარ მეღვინე თუ ხუცესს და გურანდა გაბუნიაძე თქვას რომ მერე რა, ეს უბრალოდ სამარცხვინოა და როდესაც მოდელირებული ქრონიკის ავტორი მე მელაპარაკება ერის სიყვარულზე და პატრიოტიზმზე, ეს უბრალოდ მარაზმია და მეტი არაფერი. და კიდევ ერთი უ არა, ვეღარ მოგცემ სიტყვას, ყველა სხვებსაც ხო უნდა მივცე, გისმენთ. უკაცრავად, გისმენთ. უკაცრავად, ძალიან გთხოვთ ემოციების. ძალიან გთხოვთ რა. ბრძანეთ, უკაცრავად, დროულად აღარ გვაქვს. ჩემი აზრით მთავარი პრობლემა ჩვენი რა არის? იცით, არ ვიცით სიტყვა პატრიოტიზმის მნიშვნელობა რა. ჩვენ აი მგონია რომ პატრიოტიზმის სიტყვა ეს არის ის რომ გამოვდივართ, ვაგინებთ, რომ ვაგინებთ და ის და ლილიპუტის რომ ვეძახით, აი მაგიტოა რომ მოვიდა ის და აი აგერ ცოტა ხანში მომდევნო ორშაბათს აი აგერ იქნება ის მავთულხლარტები და იმაზე რეკლამაზე რუსივანიას ის მოგვინდება რომ ნებართვა მოგწონს რომ გავიდეთ გარეთ და ვის თუ ვინმე ის თუ ვინმე ხელოვანი უკაცრავად რა. მოკლედ ბრძანეთ ძალიან. ხელოვანი ვინმე თუ ეძახის აი ამათ მოღალატეებს, მაინტერესებს სად იყო როცა საქართველოს ბომბავდნენ. აი დარწმუნებული ვარ რომ ბარგს ალაგებდა და გარბოდა საქართველოდან. კარგი, გისმენთ ბრძანეთ და უნდა დავასრულო. გადმოაწოდეთ თუ შეიძლება. სწრაფად ცოტა. მოგესალმები იმას, რომ ხელოვნება მართლაც უსაზღვრო არ უნდა ჩავკეტოთ ის გალიაში, მაგრამ იცით რა არის, როდესაც დასავლეთს ახსენებენ აქ, დასავლეთმა იცით რა თქვა? ასეთი რამე თქვა, რომ არა მომღერლები ჩაგზავნეთ იქ, დიპლომატები ჩაგზავნეთ, დიპლომატებიო და ჩვენ იცით რას ვაკეთებთ? ყოველდღიურად იმის მაგიერ რომ გამოვასწოროთ ეს სიტუაცია, უფრო ვამძაფრებთ. ჩვენ აფხაზეთი ამით დავკარგეთ, განა სხვა რამით დავკარგეთ. იცით რითი დავკარგეთ? გამოვიდა ხალხი და თქვა და იყვირა, რომ აი ჩვენ გვინდა და ჩვენ გვინდა. აი ამას ვაკეთებთ დღეს. ამას ვაკეთებთ და ზოგადად ვის მიგაჩნიათ, რომ დიდი ხელოვანია. ხელოვანი როგორი უნდა იყოს, ყველამ კარგად იცით რა და დღეს აქ ნუ გვიდგავთ იმ სცენებს და რაღაც ფიასკოს, რომ ვითომ რაღაცა დიდი არისტოკრატის წარმომადგენლები იყოთ. იცოდეთ რა არის ხელოვნება და იცოდეთ რა არის მომავალი. მე ვერ გავიგე კარგად. ცოტა კარგით, გისმენთ. იყო მონაწილეობა მეზობელი ქვეყნის მიერ დაგებინებულ ღონისძიებაში, მაგრამ მეორეა ის თემა, რომ ეს არის პოლიტიკური დაკვეთა და ამაში იღებ მონაწილეობას. მე მგონი აქ დამსწრე საზოგადოებას და სტუმრების ნაწილსაც არ მოусმენია ხუბუტიას სიტყვები, სადაც იგი ამბობს, რომ ეს არის პოლიტიკის ნაწილი და ზუსტად ასეთი ცეკვა თამაშით უნდა მივიდეთ იქამდე, რომ ჩვენ პუტინს ასე ვთქვათ ბრჭყალებში დავევასოთ და რაღაცა პლიუსები დავიწეროთ. კარგი, ასეთი იყო დღევანდელი რეაქცია. მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო დისკუსია გამოგვივიდა მიუხედავად სიმწვავისა. კარგი, დაასრულეთ თქვენი რეპლიკი თქვენ. რომ თანახმა კულტურულ ურთიერთობების შენარჩუნებაზე ამის ფაქტი ერთი ისაა, რომ ბეზრუკოვის ჩამოსვლისას ორჯერ სავსე იყო დარბაზი და მეორე ის, რომ როდესაც იქ ქართველები თავიანთი თანამოქალაქეებისთვის გამართულ კონცერტზე ჩადიან, იქაც ივსება ის ტერიტორია, სადაც ეს კონცერტებია და არის ამ დარბაზში ვინმე, ვინც ფიქრობს, რომ არ არის კონცერტის გამართვა საჭირო. კონცერტის გამართვა არცებითი მნიშვნელობა არ აქვს, სად გაიმართება, მთავარია რომ ჩვენ კულტურული შეგნება გვქონდეს იმისა, რომ ვერასდროს ვერავინ აკრძალავს ვერც ჩაიკოვსკის, ვერც რახმანინოვს და ვერც ასევე დოსტოევსკის. თუმცა ეს იმის ნიშანი არ არის, რომ ჩვენ კულტურული ურთიერთობები გავწყვიტოთ. კარგი, მთავარი ის კი არ არის, ჩვენ შევთანხმდეთ იმაზე. ჩვენი ვეღარ დავასრულებ. არა. ერთი წამით გოგოებო, ეხა ტორტი შემოვა და ჩახოცეთ მერე ერთმანეთი, ერთი წამით. კარგით, მე უნდა დავასრულო რეაქცია. მთავარი ის კი არ არის ჩვენ აქ განვიხილოთ მომღერალი ჩავა. მთავარი ის არის რომ დარბაზში ერთი წამით. აქ აბსოლუტურად ყველა თანხმდება იმაზე, რომ რუსეთი არის ოკუპანტი. ეს არის ზოგადად საქართველოს. კარგი. ძალიან დიდი მადლობა, ასეთი იყო მთავარი თემა დღევანდელ რეაქციაში. მადლობა რომ გვიყურეთ. ერთმანეთს შევხვდებით შემდეგ პარასკევს საღამო 6-ზე კვირის მთავარი თემით. დაგველოდეთ ნახვამდის.